ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობის ყველაზე საქმიან მაყურებელს საქართველოში დამისფარგლებს გარეთ, ყველას ბედნიერ და წარმატებულ კვირაულს გისურვებთ, შემოსავლების სიმშვიდე და ჯანმრთელობა თამდევი ყოფილიყოს თქვენთვის და თქვენი ოჯახებისთვის ამ კვირაშიც, დაწყნარებული იყოს ლარიც, მგონი ისმინა კიდეც ჩვენ და დაიწყო კიდეც. გაზრდილი იყოს რეალური ექსპორტი და კონკურენტული საწარმოო საშუალებები და ამისთვის ბევრი შრომა და კიდევ უფრო მეტი განათლებაა საჭირო, რომელზეც დაუსრულებლად გავაგრძელებთ საუბარს ჩვენ საქმიან დილაში. სხვათა შორის Bloomberg-ი აახლებს მორიგ რეიტინგს და ამერიკის საუკეთესო ბიზნეს სკოლების ყოველწლიურ რეიტინგს აქვეყნებს. ზედიზედ მესამე წელია სიის სათავეში ჰარვარდია. მიმდინარე წელს რეიტინგში პოზიციები გაუმჯობესეს პენსილვანიის უნივერსიტეტმა და MIT-მ. რეიტინგის შედგენისას შემდეგი კრიტერიუმია გამოყენებული: კურსდამთავრებულის და სტუდენტების სამეცნიერო მიღწევები, ასევე კურსდამთავრებულების დასაქმების მაჩვენებელი და მათი ანაზღაურება. Bloomberg-ი ამერიკის საუკეთესო MBA პროგრამებს 1998 წლიდან აფასებს და როგორც გითხარით, შედგენისას ისინი იყენებენ კურსდამთავრებულთა მოსაზრებებს, ასევე მათი დამსაქმებლების შეფასებებსაც. მიმდინარე წელს დამსაქმებლები მსოფლიოს 400-მა კომპანიამ შეაფასა. კოლუმბია ბიზნეს სკულის კურსდამთავრებულები სწავლის დამთავრების შემდეგ საფინანსო სექტორში ყველაზე სწრაფად საქმდებიან. და თუმცა, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ვიცი, ყველაზე მაღალი ანაზღაურება მაინც სტენფორდის კურსდამთავრებულებს აქვს. რეიტინგის პირველი ათეული შემდეგნაირად გამოიყურება. მოკლედ, როგორც მოგახსენეთ, ჰარვარდი უნივერსიტეტი სიის სათავეშია, თუმცა მას მეორე ადგილი უკავია კურსდამთავრებულთა ანაზღაურების მაჩვენებლით, ხოლო დასაქმებით 35-ია. პენსილვანია უნივერსიტეტმა წელს მეორე ადგილზე გადაინაცვლა, კურსდამთავრებულთა ანაზღაურების მაჩვენებლით კი უნივერსიტეტი მესამე ადგილს იკავებს, მათი დასაქმების მაჩვენებლით მე-6-ს. MIT უნივერსიტეტი სიაში მესამე პოზიციაზე დაწინაურდა, ანაზღაურების კრიტერიუმით ის მე-6-ია, თუმცა დასაქმების მაჩვენებლით მე-20-ზე. ჩიკაგოს უნივერსიტეტმა წელს უკვე მეორედ სიაში მე-4 ადგილი დაიკავა, ანაზღაურების კრიტერიუმით ის მე-4 პოზიციაზეა, დასაქმების მაჩვენებლით მე-8-ზე. სტენფორდი წლევანდელ რეიტინგში მე-5 პოზიციაზე ჩამოგვეიქცა, მას 100-ქულიანი სისტემიდან ჯამში 89 ქულა აქვს. დიუკი უნივერსიტეტის პოზიცია წელს გაუარეს და მან მე-6 ადგილზე გადაინაცვლა. დართმუსი უნივერსიტეტი მე-7 ადგილზე ჩამოქვეითდა, ის ანაზღაურების მაჩვენებლით მე-9 ადგილზეა, დასაქმებით კი მე-4-ზე. ნორსვესტერნი წელს ამერიკული უნივერსიტეტი მე-8 ადგილზეა, წინა წელთან შედარებით მისი პოზიცია 1 საფეხურით გაუმჯობესდა, სარეიტინგო ქულა კი თითქმის 88-100-დან. და კოლუმბია რეიტინგში 2 პოზიციით დაწინაურდა 97 ქულით და სიას კრაუს რაისი ათეულის ბოლოს უნივერსიტეტი მოხდა, რომლის პოზიციები წელს 2 პუნქტით არის გაუარესებული. მოკლედ რეიტინგის მიხედვით ჰარვარდის კურსდამთავრებულთა 90% სწავლის დასრულებიდან 3 თვეში საქმდება. დასაქმების მაჩვენებელი ყველაზე მაღალი კვლავ ამერიკის შეერთებულ შტატებშია, ევროპაში კი მისი წილი მხოლოდ 4.3% შეადგენს. საფინანსო სექტორში ჰარვარდის კურსდამთავრებულთა 27% საქმდება, ხოლო 24% საკონსულტაციო სფეროში, 18% დასაქმების ტექნოლოგიურ სფეროს ირჩევს უფრო დასაქმების არეალს. ცხადია, ჩვენი შემდეგი თემა უფრო ფორბსულია, რასაც ამას მივამატებდით, რომ ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე არსებობენ ლეგენდები და სხვა შორის აბსოლუტურად რეალური ადამიანები, რომლებმაც საკუთარ კეთილდღეობას დიდი და დაუღალავი შრომით, თუმცა არა უნივერსიტეტის ბიბლიოთეკებში ჯდომით მიაღწიეს, მეტიც არა თუ ბიბლიოთეკასთან, უნივერსიტეტის კედლებთანაც ახლოს არ გაუვლიათ. Well 6 კვლევის მიხედვით აქვეყნებს
ეს კომპანიამ გასულ წელს ჩაატარა მსოფლიოს მილიარდერების მესამეც უმაღლესი განათლება მიღებული საერთოდ არა აქვს. თავაზობთ იმ ცნობილი მილიარდერების სიას, ახლა ჩემო ბატონო, რომლებმაც წარმატებული და უმდიდრესი ადამიანების ტიტულის მოსაპოვებლად უმაღლესი განათლება არ მიუღიათ. მაშასე, ჰენრი ფორდი, Ford Company-ის დამფუძნებელი, ქონება 199 მილიარდი, ჯონ როკფელერი, Standard Oil-ის დამფუძნებელი, მსოფლიოს პირველი მილიარდერი, 340 მილიარდს და შეფასებულია მისი ქონება. პოლ ალენი, რომელმაც ბილ გეიტსთან ერთად Microsoft-ი დააფუძნა, მისი ქონება სხვადასხვა შეფასებებით 20.7 მილიარდ დოლარს შეადგენს. მაიკლ დელი, ეს არის დელის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი, Forbes-ი მის ქონებას 23.5 მილიარდ დოლარად აფასებს. ნუ გაგიკვირდება და სტივ ჯობსი, Apple-ის დამფუძნებელი, მისი ქონება 10 მილიარდ 200 მილიონად გახავთ შეფასებული. უმაღლესი სასწავლებლის კედლებთან ახლოსაც არ გაუგულია ასევე ლარი ელისონს, იგი არის კორპორაცია Oracle-ის დამაარსებელი და მისი ქონება 61 მილიარდს აჭარბებს. ანა ვინტური, ჟურნალ Vogue-ის ქალბატონებო, როგორ მოგწონთ, კრეატიული დირექტორი. ქონება 35 მილიონზეა საუბარი და ტედ ტერნერი, CNN-ის დამფუძნებელი, რომლის ქონება სხვადასხვა შეფასებით 2 მილიარდ დოლარს აღემატება. ეს ისეთ ცნობისთვის, თუმცა ჩვენი დაჟინებული თხოვნა და რეკომენდაციაც, რომ გააკეთოთ ყველაფერი, რომ საუკეთესო უნივერსიტეტებში მოხვდეთ საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ, ყველაფერი დანარჩენისთვის კი არსებობს Forbes-ი, რომლის საიუბილეო მეასე გამოცემა უკვე გაყიდვაშია და უამრავ საინტერესოს გთავაზობთ. სხვათა შორის დავიწყეთ ის, რაც იდეაში ადრეც უნდა დაგვეწყო, ბიზნესმენების საავტორო სვეტები. ამ გამოცემაში გაეცნობით გიორგი რამიშვილის, ვახტანგ ბუცხრიკიძის და მამუკა ხაზარაძის მოსაზრებებს. საინტერესო და ერთობ ჩასაჯდომი სვეტები გამოვიდა. გამორჩეულად საინტერესოა და ტრადიციულად კარგი წასაკითხია ჩვენი კიდევ ერთი ავტორის ბესო ნამჩავაძის ანალიტიკა ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე, სად ვიქნებოდით და როგორ განვითარდებოდა სხვადასხვა სცენარების მიხედვით. ამაზე მაინც ვფიქრობ ცალკე სტუმრიანობას ჩვენი აღიარებული ექსპერტების და ანალიტიკოსების მონაწილეობით ამ კვირაში და იმედია კარგი გამოგვივა. ამ კვირაში რა იქნება ამაზე მოგვიანებით, მანამდე ვნახოთ რა თემებს ვაკეთებ და ვის მასპინძლობთ დღევანდელ საქმიან დილაში. ნოემბერს საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. ანტონიო ბარტოლი, იტალიის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში, მონიკა ლენჰარდი, საქართველოში გერმანიის ელჩის მოადგილე, თინა დოლბაია, ევროპის ახალგაზრდული პარლამენტის 86 საერთაშორისო სესიის ორგანიზატორი, დილა თამაზაშვილი, ყაზ ტრანსგაზ თბილისის ტექნიკური დირექტორი და ტექნიკური უზრუნველყოფის დეპარტამენტის უფროსი თამაზ ღვანიძე. სტუდიაში ველოდებით GP-ის წარმომადგენლებს კომპანია ახალ კამპანიას იწყებს დაზოგე წყალი. ელენე ჩომახიძის სტუმარი დავით ასათიანი საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობის კანდიდატი იქნება. პირდაპირ ეთერში ექსპო ჯორჯიაში სოფლის მეურნეობის კვლევების მრეწველობის გადამამუშავებელი და შემფუთველი ტექნოლოგიების მე-17 საერთაშორისო გამოფენის გახსნიდან თათია ჩაფეჩაძე შემოგვიერთდება. და ქართული ბიზნეს ისტორიებით ემილ ავდალიანის რუბრიკა ვიდეობლოგი ძმებ სიმენსებზე ამჯერად. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. ეკონომიკისა და მშვიდობის ინსტიტუტმა გლობალური ტერორიზმის 2017 წლის ინდექსი გამოაქვეყნა, რომელშიც ჯამში მსოფლიოს 163 ქვეყნის მონაცემებია გაანალიზებულ თავმოყრილი. საქართველოს სიაში 77-ია. ინდექსში ერთ-ერთი ყველაზე ცუდი პოზიცია უკავია უკრაინას და მსოფლიო ტერორიზმის საფრთხით მე-17 ადგილს იკავებს. რეგიონის ქვეყნები ინდექსში შემდეგ პოზიციებზე არიან: რუსეთი 33, ყაზახეთი 77, ტაჯიკეთი 72, სომხეთი 75, ყირგიზეთი 79, აზერბაიჯანი 95, მოლდოვა 107, უზბეკეთი და თურქმენეთი 123,
მე-14 ადგილებზე. საქართველოს იმ ქვეყნების სიაშია, სადაც ტერორისტული დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს წევრებს ან მასთან ასოცირებულ პირებს აქვს კავშირი. მსოფლიოში ტერორიზმის ყველაზე მაღალი საფრთხე ინდექსის მიხედვით ერახშია. მას ავღანეთი და ნიგერია მოსდევს, ყველაზე მშვიდობიან ქვეყნებად კი ზამბია, ვიეტნამი, თურქმენეთი, შვეიცარია და სლოვენია სახელდება. ინდექსები, რეიტინგები და ინფორმაცია საქმიანი ადამიანებისთვის არც BMG-ს მოუკლია გასულ უქმეებზე მკითხველისთვის, სხვათა შორის ჩვენი ვებგვერდი განახლდა. ძალიან გალამაზდა და დაიხვეწა. ამას ვცნობთ თქვენი რივიუებით და მონაწერებით. მადლობა თქვენ მუდმივი ყურადღებისთვის. სულებები გრძელდება და თქვენ შეგიძლიათ ცხადია მოგწეროთ კიდევ დამატებით რა არის გასაუმჯობესებელი. ვიზუალთან ერთად რუბრიკებიც მალე გაჩნდება და შესაძლებლობაც ჩვენი ვებგვერდის გამომწერებმა გადატვირთული სამუშაო დღის ბოლოს მოკლე დაიჯესტები მიიღოთ იმისთვის, რომ მუდმივად იყოთ საქმის კურსში ყველაზე მნიშვნელოვანი ამბებისა თუ თემებისა. მთავარია ინტერნეტთან წვდომა გქონდეთ და ინფორმირებულობისთვის დანარჩენზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი იზრუნებს თქვენთვის. ხო და ინტერნეტობა თქვენ წარმოიდგინეთ ალბათ ისევე როგორც მსოფლიოს 23 ქვეყნის 2/3-ს IP SOS-ის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით ინტერნეტის გარეშე ცხოვრების მოსახლეობის ყველაზე დიდი ნაწილს მაინც ინდოეთში ვერ წარმოუდგენია. ინდოეთში გამოკითხული მოსახლეობის 82% ამბობს, რომ ინტერნეტი მათი ყოველდღიური ცხოვრების შემადგენელი უმნიშვნელოვანესი ნაწილია. დიახ, ინდოეთი მსოფლიოში ინტერნეტ მომხმარებლების რაოდენობით მეორეზე, თუმცა ქვეყანაში ინტერნეტზე წვდომა კვლავ მხოლოდ მოსახლეობის 26%-ს აქვს. გაერთიანებულ სამეფოში ინტერნეტის გარეშე ცხოვრება მოსახლეობის 78%-ს ვერ წარმოუდგენია, ხოლო ჩინეთის შემთხვევაში ეს მაჩვენებელი 77%-ია. აი შემდეგ მოდიან, როგორც ხედავთ გრაფიკზე, გერმანია, ამერიკის შეერთებული შტატები 73%, რუსეთში გამოკითხულ რესპონდენტების 66% ამბობს, რომ ინტერნეტის გარეშე ცხოვრება წარმოუდგენელია, ხოლო ესპანეთში კი მათი რაოდენობა 64%-ს შეადგენს. მოკლედ, რაოდენობის მიხედვით ჩინეთს ყველაზე მეტი ინტერნეტ მომხმარებელი ყავს და მიმდინარე წელს მათმა რაოდენობამ 700 მილიონს გადააჭარბა. ეს პატარა ერთი ქალაქი არის ყოველდღიურად ჩინეთში. გაერთიანებულ სამეფოში ზრდასრული მოსახლეობა კვირაში საშუალოდ 25 საათს ატარებს ინტერნეტთან. 2005 წლიდან კი ეს დრო კვირაში მხოლოდ 9 საათი იყო. 16-24 წლის ადამიანებში ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო მაღალია და კვირაში 29 საათს შეადგენს. მოკლედ გვიყურეთ, გვისმინეთ და წაიკითხეთ BMG, მისი სიახლეები ინტერნეტის დახმარებით და სანამ სოფლიო ქსელს გადასვდებით ტელევიზორებთან მოკალათებულებს თუ თქვენს iPad-ებთან თუ ტელეფონებთან გასული უქმეების ამბების კოლაჟი გელით საქმიანი დილისგან. ნორვეგიის სამეფომ ენერგეტიკის დარგში 4 მილიონი დოლარის საგრანტო პროგრამა დაამტკიცა. 20 წლიანი საგრანტო პროგრამის ფარგლებში განახლებადი ენერგიების შესახებ კანონი უნდა შემუშავდეს და ელექტროენერგეტიკის ბაზრის განვითარების გზამკვლევიც მომზადდეს. საქართველოს ავღანეთს, თურქმენეთს, აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის ავღანეთიდან სამხრეთ კავკასიის გავლით ევროპის მიმართულებით ახალი სატრანსპორტო დერეფნის ლაპის ლაზულის შეთანხმებას ხელი მოეწერა. და დეკემბერში საქართველოში ევროპელი, ამერიკელი და აზიელი მეცნიერების მონაწილეობით შეკრება გაიმართება, სადაც 2018 წელს აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის საბოლოო გეგმაზე შეჯერდებიან. და ლაპის ლაზულის ხელმოწერის შემდეგ მინდა ვის თუ არა ანა ლაპიაშვილს მივესალმო. დილა მშვიდობის ანა და სანამ ერთად გადავხედავთ რა ხდებოდა ბიზნესსა და ეკონომიკაში გასულ უქმეებზე. ტრენდული მაინც იყო მიწისქვეშა გადასასვლელების მოხატვის ამბები. როგორ მიდის ეს ამბავი? როგორც ნახეთ, დაწყებულია უკვე მუშაობა და ახალგაზრდების ჯგუფმა
მიწისქვეშა გადასასვლელები გააფერად მოხატეს და პირადად ჩვენ თუ მოინახულე შედეგები? მშვიდობის გიორგი, კახკალისგან განსხვავებით მე ჯერ პირადად ადგილზე ნამდვილად არ მინახავს, მაგრამ ფოტოები რაც ვიღებ ძალიან მომეწონა. მიწისქვეშა გადასასვლელები ეტაპობრივად მოიხატება, ჯერ გმირთა მოედნის ქვეშ გადასასვლელის გალამაზების სამუშაოები იყო, ბევრის მოწონებაც დაიმსახურა სხვათა შორის ამ ამბავმა და ბევრნაირი ინიციატივის შესახებაც წავიკითხე სოციალურ ქსელებში, სხვათა შორის ჩვენ როგორც მაქსიმალისტმა ერმა და საზოგადოებამ ბეტონის ქალაქის გალამაზებისათვის ყველა ნაცრისფერი კორპუსის მოხატვის შესახებაც ვიმსჯელეთ უკვე და საკმაოდ აქტიურად და ცხარედაც კი. ამას არ ვიცი, რამდენად გაიზიარებს დედაქალაქის მთავრობა, მაგრამ ფაქტია, რომ მიწისქვეშა გადასასვლელების მოხატვა კარგი იდეა იყო, იმიტომ რომ ჯერჯერობით კრიტიკა ძალიან მინიმალურია. რასაც ვერ ვიტყვი, მაგალითად გაუგებრობაში მოყოლილ ხეებზე, რომელსაც გმირთა მოედნიდან სულ რამდენიმე მეტრში ჯერ ასფალტი მიაყარეს და დადგებნეს, მოგვიანებით კი აყარეს, ათხარეს და მე მგონი აი ტექნიკური უნივერსიტეტის, ხო, ტექნიკური უნივერსიტეტის წინ ტროტუარზე გადაღებულ ფოტოებს გულისხმობ. და ვინ გააკეთა ეს კერძო კომპანია იყო თუ თბილისის მერის სამსახური? ეს ძალიან საინტერესო კითხვაა სხვათა შორის, სწორედ ამ ადგილზე ვსაუბრობთ და არა მხოლოდ ფოტოებზე. თქვენ კადრშიც ნახავთ, როგორ გამოიყურებოდა ჯერ კიდევ პარასკევს ტროტუარი 26 მაისის მოედანზე. რა თქმა უნდა, დავინტერესდით, ვის და რატომ გაუჩნდა ეს იდეა, რომ ასე მოეწესრიგებინა გზა. ანუკა ჯოხაძე მივიდა ადგილზე და აღმოაჩინა, რომ ახლად მოასფალტებულ ზედაპირს უკვე თხრიდნენ. როგორც იქ მუშებმა მოგვიანებით გვითხრეს, ისინი ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას წარმოადგენდნენ და შესაბამისად ისინი ახორციელებდნენ ამ სამუშაოებს. ტენდერი კი თავისთავად თბილისის მერიამ გამოაცხადა. ჩვენ ჟურნალისტს განუმარტეს ადგილზე, რომ ასე იყო ჩაფიქრებული, ასფალტი უნდა დაესხათ და შემდეგ აეთხარათ. სიმართლე გითხრათ, ვერ გავიგე ამ იდეის მიზანი და როგორც ჩანს, ჩვენ მარტოები არ ვიყავით. გამოვკითხეთ საზოგადოების ნაწილი, რომელთაც არაერთგვაროვანი შეფასება აქვს ზოგადად ამ ადგილზე საპარკინგო ტერიტორიის მოწყობასთან დაკავშირებით და ესეც ცალკე განხილვის თემა შეიძლება იყოს. მე მგონი თხრიან მიწას და გამოაჩენიათ თორე ისე ახლა ასფალტში ხე ვერ გაიხარებს. სახეზე არის რომ არ არის ეს ნორმალური, როდესაც ეს ეკეთდება. კარგია რომ აფართოებენ და მანქანის გაჩერების საშუალება იქნება. მე არ ვთვლი ნორმალურად მაგას. პარკინგი აუცილებელია ჩემს აზრით, იმიტომ რომ იქ პარკინგი იყო და აღარ არის იმ ადგილას პარკინგი და შესაბამისად სადღაცა უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ისედაც უდიდი მდგომარეობა ქალაქში მანქანის გასაჩერებლად. ლაიქ პარკინგს მართლა არ ვფრობი არანაირად, იმიტომ რომ ხალხის მოსიარულე ჯერ ისეთი ადგილი არის და არა რა თქმა უნდა რა საერთოდ რა ისეთ ადგილებთან ამ ხეებზე ფართო ტროტუარი ჯობდა ბევრად. თავიდანვე უნდა დაედოთ ხეების ირგვლივ ეს ბარდიოლები, მაგრამ აქ თუ ტროტუარზე არ ივლის მანქანები, ეს მოსაძონია. პარკინგი რომ გჭირდება ეს ფაქტია. ისიც ფაქტია რომ მოსაწესრიგებელია ინფრასტრუქტურა, მაგრამ ისიც ფაქტია რომ გაუგებრობას ჰქონდა ადგილი. ან მერიამ ვერ განმარტა სატენდერო პირობები ზუსტად, ან სრულიად ყულად დაიხარჯა დრო და რესურსი ნარჩევი კომპანიის მხრიდან იმისთვის რომ სამუშაოები შეესრულებათ. თან არ მგონია მაინც და მაინც რომ ცხელი გუდრონი ხეებისათვის დიდად სასურველი ყოფილიყო, თუნდაც მერე თხრიდნენ ან მოასფალტებულ ზედაპირს ასწორებდნენ. მოკლედ, მაინც კარგია რომ შეცდომა გამოსწორდა, ისე პარკინგის საჭიროება ნამდვილად დგას დედაქალაქში. არა მხოლოდ ქალაქის ამ ნაწილში, სადაც უნივერსიტეტთან ძალიან ბევრი ავტომობილი ჩერდება. რამდენ ადგილას არის მისასვლელი კახიკალაძე თუ წარმოგიდგენია? აი ეგ მაინტერესებს, სად მივა და სად არ მივა. ყველაზე საოცრება ამ ამბავში ის არის, რომ მისასვლელია. ყველა ვარიანტში მისასვლელია, იმიტომ რომ მათყობს სხვანაირად არ ხერხდება, თუმცა ჩვენ შევეხიდებით. ხო, სოციალურმა ქსელმა ნაწილობრივ იქონია ამ შემთხვევაზე გავლენა მისვლის გარეშე. კი, ასეა და მზადა ვართ, რომ ყველა ესეთ თემაზე გქონდეს მყისიერი რეაგირება მხოლოდ ერთი მთავარი დანიშნულებით, რომ ქალაქი გაუმჯობესდეს, როგორც მისი იერსახე, ასევე სრულად ინფრასტრუქტურა და ის მოექცეს ტენდერში გამარჯვებული პატიოსანი, პასუხისმგებლიანი კომპანიების ხელში და არა ეგრეთ წოდებული სოკო კომპანიები, რომელიც გასულ სეზონზე და პრინციპში ამ სეზონშიც მრავლად ყავდა დასახელებული ანა როგორც კონტრაქტორები, რომლებიც ისექრებოდნენ როგორც ჩარშანდელი მაისის დაულე. მხოლოდ თბილისის მერიის კონტრაქტორებს არ ეხება, ისე მთელი საქართველოს მასშტაბით შეუძლიათ გაითვალისწინონ, რომ ხეებს ასფალტი არ ჭირდებათ. კიდევ რა ხდება დედაქალაქში და არა მხოლოდ დედაქალაქში, სულ რამდენიმე წამში უკვე ბიზნეს სიახლეებში მოვისმინეთ.
ვერესხეობაში სასტუმრო სასაშენებლად ზონალური ნებართვა გაიცა. გადაწყვეტილება თბილისის მერის არქიტექტურის სამსახურის ზონალურმა საბჭომ მიიღო. ამ პროექტის მიხედვით ადგილზე 10 სართულიანი სასტუმრო უნდა აშენდეს. განცხადებელ ივანე თაბაგარს ადგილზე მინიმუმ 50 ნომრიანი სასტუმრო აშენება სურს. ადგილზე სასტუმრო სასაშენებლად ზონალური ნებართვის გაცემას კომისიის 10 წევრი და 15 მხარი დაუჭირა. 4 წინააღმდეგი იყო, ერთმა წევრმა კი შუალედური დასკვნა დადო. მომხრეები აცხადებენ, რომ საკადასტრო მდებარეობიდან გამომდინარე შესაძლებელია ზონალური ნებართვის გაცემა, რადგან ტერიტორიის სპეციფიკიდან გამომდინარე სტიმულს მისცემს ერთიან არეალზე საინვესტიციო წინადადებების წარდგენას. კომისიის წევრები, რომლებიც არ იყვნენ თანახმა ადგილზე ნებართვა გაცემულიყო, მოითხოვდნენ დამუშავდეს გერგე. ამასთან მათი თქმით მიზანშეწონილია, რომ ვერესხეობაში ერთიანი კონცეფციით მოხდეს განვითარება. თბილისში ქავთარაძის ქუჩაზე სავაჭრო ცენტრი City Mall-ი ფართოვდება. ადგილზე ერთი მოცულობის მრავალფუნქციური სავაჭრო ცენტრის განთავსება მოხდება, რომლის ერთი ნაწილიც 4 სართულიანი იქნება, მეორე კი 19 სართულიანი. 4 სართულიან შენობაში 3 სართული კომერციულ ობიექტებს აეთმობა, მეოთხე სართული კი ძირითადად გართობისა და დასვენებისთვის იქნება გამოყოფილი. მრავალფუნქციურ სავაჭრო ცენტრს ექნება ორდონიანი მიწისქვეშა ავტოსადგომიც, რომელიც 1000 მანქანაზე იქნება გათვლილი. დახურულ ავტოსადგომებში კი შესვლა მოხდება პანდუსების საშუალებით ვაჟა-ფშაველას გამზირიდან და ამაკავშირებელი ქუჩის მხრიდან. პროექტს კომპანია IG Development Georgia განახორციელებს. და სიახლე, რომელიც უკვე საქართველოს რკინიგზას უკავშირდება, რკინიგზის ახალი ხელმძღვანელი იქნება დავით ფერაძე. ამის შესახებ ინფორმაცია ტელეკომპანია იმედმა გაავრცელა. განათლებით ეკონომისტი 36 წლის ფერაძე წარსულში თანაინვესტირების ფონდის შეფასე მტკვარი ჰესის დირექტორი იყო. ის ასევე მუშაობდა საქართველოს რკინიგზაში, საქართველოს ინდუსტრიულ ჯგუფსა და ქართულ ჯგუფში. შეგახსენებთ, საქართველოს რკინიგზის ყოფილი მმართველი, ახლა უკვე ფინანსთა მინისტრია. პირველი ვიცე-პრემიერი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი დიმიტრი ხუმსიშვილი კი ბალკანეთში უმსხვილესი ნავთობკონცერნის ჰელიკ პეტროლიუმის ხელმძღვანელს შეხვდა და კონცერნის სხვა წარმომადგენლებთან გამართა მოლაპარაკება. შეხვედრას ასევე ენერგეტიკის მინისტრი ილია ელოშვილი და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე გიორგი ჩერქეზიშვილი და ბერძნული კონცერნის პარტნიორი ვისელ ჯგუფის ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. პირველმა ვიცე-პრემიერმა ბერძნულ მხარეს მიეწოდა დეტალური ინფორმაცია საქართველოს ეკონომიკური მაჩვენებლების მთავრობის 4 პუნქტიანი გეგმის და მიმდინარე რეფორმების შესახებ. სტუმართა მხრიდან კი განსაკუთრებული ყურადღება რეფორმებზე გამახვილდა, რომელთა განხორციელებაც ენერგეტიკის სექტორშია დაგეგმილი. ასევე ბერძნული კონცერნის მხრიდან აღინიშნა ინტერესი საქართველოს ბაზრის მიმართ და როგორც შეხვედრაზე ითქვა, თანამშრომლობა საქართველოს მხარესთან სამომავლოდ გაგრძელდება. ნორვეგიის სამეფომ კი ენერგეტიკის დარგში 4 მილიონი დოლარის საგრანტო პროგრამა დაამტკიცა. 4 წლიანი საგრანტო პროგრამის Institutional Cooperation between Ministry of Energy of Georgian and Norwegian Water Resources and Energy Direct-ით ფარგლებში დაგეგმილია განახლებადი ენერგიების შესახებ კანონის შემუშავება ევროკავშირის დირექტივის მიხედვით და ელექტროენერგეტიკის ბაზრის განვითარების გზამკვლევის მომზადება. ამას გარდა პროგრამის ფარგლებში ტექნიკური უნივერსიტეტის დამთავრებულებისათვის ნორვეგიაში დაინერგება სამაგისტრო პროგრამა ჰიდროინჟინერიის მიმართულებით. ჰიდროსაინჟინრო სამაგისტრო პროგრამაში კი ქართველი სტუდენტების ჩართულობის შესახებ გაიმართება შეხვედრები ნორვეგიის ტრონდჰეიმის ტექნიკური უნივერსიტეტის ხელმძღვანელობასთან. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის დელეგაცია ტრაბზონის სავაჭრო სამრეწველო პალატაში უმასპინძლეს. პალატის თავმჯდომარესთან შეხვედრის შემდეგ აჭარის საინვესტიციო პოტენციალის პრეზენტაცია გაიმართა, რომელსაც ადგილობრივი ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მათ სიტყვით აჭარის მთავრობის თავმჯდომარე მიმართა და საქართველოში შექმნილი საინვესტიციო კლიმატის და აჭარის რეგიონში მიმდინარე წარმატებული პროექტების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. აჩხაბადში საქართველოს, ავღანეთს, თურქმენეთს, აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის ავღანეთიდან სამხრეთ კავკასიის გავლით ევროპის მიმართულებით ახალი სატრანსპორტო დერეფნის ლაპის ლაზურის შეთანხმებას მოეწერა ხელი. ანაკლიის განვითარების კონსორციუმში აღნიშნავენ, რომ ლაპის ლაზურის დერეფანი ხელს საქართველოს როგორც რეგიონული სატრანსპორტო და სავაჭრო ჰაბის პოზიციონირებას შეუწყობს. ის ქვეყანას როგორც მნიშვნელოვან სატრანსპორტო და სავაჭრო დერეფანს ევროპასა და აზიას შორის ისე წარმოაჩენს.
დეკემბერში საქართველოში ევროპელი, ამერიკელი და აზიელი მეცნიერების მონაწილეობით გაიმართება შეკრება, სადაც 2018 წელს აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის საბოლოო გეგმაზე შეჩერდებიან. ეს ინფორმაცია სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა მიეწოდა მედიას. ის ამბობს, რომ ამ ეტაპზე ფაროსანასთან ბრძოლა ვერ ხორციელდება, ვინაიდან მიძინებულია და ფიზიკურად მისი პოვნა ძალიან რთულია. მინისტრის თქმით, გარდა ტექნიკური სამუშაოებისა, აქტიურად მიმდინარეობს სამეცნიერო სამუშაოებიც. მათ შორის ბიოლოგიური კონტროლის განხორციელების შესაძლებლობის განხილვა და ამ მხრივ ლაბორატორიული პოტენციალის გაზრდა. ეს არის პირველი ამოცანა, რომელიც სოფლის მეურნეობის სამინისტროშია 2016 და 2017 წელს კი ასევე სამინისტროსთან ერთად ამ გეგმის შემუშავებაში ჩართულები იყვნენ უცხოელი წამყვანი ექსპერტები და რეგულარულად მათთან ახლაც მიმდინარეობს მუშაობა. გასულ უქმეებზე გლობალური მეწარმეობის კვირაულის ფარგლებში დასაქმების ფორუმი გაიხსნა, რომელში მონაწილეობაც ამერიკის ელჩმა საქართველოში იან კელი მიიღო. თავად ფორუმი ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით და შტატების მთავრობის გაცვლითი პროგრამების საქართველოს მონაწილეთა ასოციაციის ორგანიზებით წარიმართა. მასში სხვადასხვა სფეროს 25-მდე ბიზნეს კომპანია და ორგანიზაცია იღებდა მონაწილეობას. დასაქმების ფორუმი შტატების მთავრობის გაცვლითი პროგრამების საქართველოს მონაწილეთა ასოციაციის მიერ ქვეყანაში უკვე მესამედ ჩატარდა. საქართველოში შტატების ელჩის იან კელის განცხადებით კი მნიშვნელოვანია, რომ საუკეთესო ახალგაზრდების დაკავშირება მოხდეს კომპანიებთან და მათთვის იმ შესაძლებლობების შეთავაზება, რაც მომავალში დასაქმებას და კარიერულ წინსვლას ხელს შეუწყობს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე კი სტარტინ ჯორჯიას გამოფენის გახსნას ესწრებოდა. გამოფენა ქართული სტარტაპების ასოციაციის და სტარტ ბიზნეს სოლუშენის ორგანიზებით ჩატარდა და მასში სხვადასხვა ფონდები და პროგრამების წარმომადგენლები, ასევე ბანკები, ბიზნეს აქსელერატორები, ინკუბატორები და საკონსულტაციო კომპანიები იღებდნენ მონაწილეობას. სტარტინ ჯორჯიას სივრცეში ასევე წარმოდგენილი იყო ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს პროექტები, მათ შორის სააგენტო საწარმოო საქართველოში და ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს სტენდები. შერქეზიშვილის განცხადებით, მნიშვნელოვანი ღონისძიება იყო და როგორც ის აფასებს, ამ საგამოფენო სივრცეში დამწყებ ბიზნესმენებს ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ მაქსიმალური ინფორმაცია მიეღოთ თუ რა ხდებოდა სექტორში და რა გამოწვევების წინაშე არიან ისინი. საწვავის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით კი გალფის ინიციატივით ღონისძიება გაიმართა, რომელიც სუფთა გარემოსათვის საწვავის ხარისხის გაუმჯობესების ხელშეწყობას მიეძღვნა. წლევანდელი აქტივობა მიზნად საზოგადოების ინფორმირებულობის დონის ამაღლებას ისახავს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ხარისხიანი საწვავის გამოყენება ავტომობილისათვის და რა ნეგატიური გავლენა შეიძლება იქონიოს უხარისხო საწვავის მოხმარებამ გარემოზე და ადამიანის ჯანმრთელობაზე. ეს დღე ზოგადად უკავშირდება გარემოზე ზრუნვას. საწვავის კომპანიები, როგორც წესი, ამ ტიპის ღონისძიებებში ჩვენ გვინდა რომ ეს სტერეოტიპი დაიმსხვრეს და როგორც წესი, თუ ერიდებოდნენ აქამდე მონაწილეობას პირიქით, ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ გარემოს დაცვის ერთ-ერთი მონაწილეები. კომპანია გალფის საქმიანობას ჩვენ მივესალმებით გარემოსდაცვის სამინისტრო მიესალმება კომპანია გალფის, ასე ვთქვათ, მონდომებას იყოს ორიენტირებული ხარისხიანი საწვავის მიწოდებაზე. შესაბამისად, ეს ცხადია უზრუნველყოფს გარემოს ყველა კომპონენტის დაცულობას, რაც უფრო მაღალია საწვავი, მით უფრო დაბალია მასში დამაბინძურება ნივთიერებათა კონცენტრაცია. ჩვენ ყველა ვართ ამ ეკოსისტემის ნაწილი, ანუ ჩვენ უნდა გაუფრთხილდოთ თითოეული ჩვენგანი, რომ რაღაცნაირად გავაკეთოთ, გადავდგათ თითო ნაბიჯი იმისკენ, რომ ბუნება დავიცვათ დაბინძურებისგან და დამერწმუნეთ, რომ ეს ყველაფერი აისახება ისევ ჩვენსა და ჩვენი შვილების ჯანმრთელობაზე. ამერიკელი მილიარდერის უორენ ბაფეტის ჰოლდინგმა Berkshire Hathaway კორპორაციაში ეიფლი თავისი წილი გაზარდა, როგორც კი კორპორაციის აქციებმა რეკორდული ზრდა დაიწყეს. მესამე კვარტალში iPhone-ის მწარმოებელი კომპანიის 3.9 მილიონიანი ამერიკული დოლარის ფასიანი ქაღალდების შეძენა მოხდა, რითაც კორპორაციაში თავისი წილი 134.1 მილიონ აქციამდე გაიზარდა. ამის შესახებ შტატების ფასიანი ქაღალდების და ბირჟების კომისიისთვის გაგზავნილ ანგარიში აღნიშნული. გასულ კვირაზე Apple-ის აქციების ფასმა რეკორდულ მაქსიმუმს მიაღწია და ერთი აქციის ღირებულება $176 აღემატებოდა. iPhone 10-ის პრეზენტაციის შემდეგ ფასიანი ქაღალდების ფასი დაახლოებით 11.2%-ით გაიზარდა, ხოლო მიმდინარე წლის დასაწყისიდან ზრდა 48%-იანია.
კომპანია Tesla-მ სატვირთო ელექტრომობილის Tesla Semi-ს პრეზენტაცია გამართა. კომპანიის ხელმძღვანელის ილონ მასკის თქმის, სატვირთო ელექტრომობილი შექმნა მსოფლიო ეკონომიკის საწვავისაგან გათავისუფლების მიმართულებით კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება. Tesla საიტზე მახასიათებლების მიხედვით სატვირთო ელექტრომობილით მგზავრობის მაქსიმალური მანძილი 800 კილომეტრი იქნება. ტვირთის გარეშე კი 5 წამში მას 100 კმ/სთ სიჩქარის განვითარება შეუძლია. Tesla Semi-ს სერიული წარმოება კი 2019 წლიდან დაიწყება. მედია სანამ Tesla-ს წარმოება დაიწყება, ეროვნული კურსი, ეროვნული ვალუტისა კიდევ უფრო მყარი და სტაბილური იქნება და არ იქნება ისეთი სიჩქარით, როგორც შეიძლება რომ ამ ავტომობილმა განავითაროს, მაგრამ რა ხდება დღეს სავალუტო ბირჟაზე, ამას გიორგისგან მოვისმენთ. Tesla-ს სატვირთო ელექტრომობილის მსგავსი დამუხტვა ლარსაც არ აწყენდა, პარასკევს ეროვნულმა ვალუტამ უქმეებთან მყარად შეხვედრისთვის დიდად არიწვალა და დოლართან მიმართებაში 1.5-ით კიდევ დაეცა, თუმცა ეს ოფიციალური კურსი გახლდათ დოლარის წყულში 2 ლარი და 73 თეთრია, რასაც კატეგორიულად არ ეთანხმება გადამცვლელი პუნქტები. და ყველანი ნახავდით, რომ უკვე მესამე დღეა, მესამე დილა, ჩემო ბატონო, ლარი დოლართან მიმართებაში სხვადასხვა გადამცვლელ ჯიხურებში 2.68, 2.79 თეთრის ფარგლებში ივაჭრება. ევრო კიდევ უფრო მეტად გამყარდა, აი 3 თეთრით და 4 მეათედით და 3 ლარი და 22 თეთრი ფასობს, გამყარებულია თურქული ლირაც, მისმა ფასმა 70 თეთრი შეადგინა. ფუნტ სტერლინგის მაძებრებს დასჭირდებათ 3 ლარის და 71 თეთრის მოშველიება, ჯიბედ იქონიეთ თუ გსურთ ფუნტ სტერლინგის შეძენა. ეროვნული ვალუტის ასეთი რყევები საჯარო შფოთვის საგანი და მიზეზია საკანონმდებლო ორგანოში, წყობა გვენეტაძე დაახლოებით ერთ კვირაში დეპუტატების წინაშე უნდა წარსდგეს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი განმარტებებისთვის უმრავლესობამ 27 ნოემბერს დაიბარა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი პარლამენტში მივა. ვიცე-პრეზიდენტი თლად პარტიულ შეხვედრაზე მიიყვანეს. ქართული ოცნების ოფისში არჩილ მესტვირიშვილი დაესწრო შეხვედრას. და ამ შეხვედრაზე ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრებიც იმყოფებოდნენ. ოფიციალურად განხილვის მთავარი საკითხი 2018 წლის ბიუჯეტის პროექტი იყო, თუმცა რთული გამოსაცნობი ნამდვილად არ არის, რომ მსჯელობა ლარის კურსთან დაკავშირებით შექმნილ სიტუაციაზეც იქნებოდა. არ ვიცი ქართული ოცნების ოფისში რა ტიპის პროგნოზებზე შეთანხმდნენ, მაგრამ ფაქტია, რომ გაცილებით ვალიდურია გარემოს ეროვნული სააგენტოს პროგნოზები ამინთან დაკავშირებით, რომელსაც დღეს ტრადიციულად ანა გაახმოვანებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ზიანამიც გვერდება გარემოს ეროვნული სააგენტო, ყოველ შემთხვევაში უნდა ლექოს, ან უმეტესად უნდა ლექოს მთელი საქართველოს მასშტაბით. აი თავად ამინდი კი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების მცირე ნაწილის და სამხრეთიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან მცირე წვიმა და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 20 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში 22, ქობულეთში კი 23 გრადუსი იქნება. ფოთში 23 გრადუსი ამოსალოდნელი და ქუთაისში 24. ზუგდიდში 23 გრადუსი იქნება, ოზურგეთშიც ანალოგიურად 23 გრადუსი. ოში კი მცირე წვიმა ამოსალოდნელი და 18 გრადუსი. გორში 19 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ცხინვალში 18, მარნეულში 19 და რუსთავში ასევე 19 გრადუსი. ახალციხეში 19 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ისევე როგორც ბორჯომში, ბაკურიანში კი მხოლოდ 14 გრადუსი დაფიქსირდება. ახალქალაქში სხვათა შორის მაქსიმალური ტემპერატურა
14 გრადუსს მიაღწევს. სტეფანწმინდაში მისი ნახევარი 7 გრადუსი იქნება და თანაც მცირე წვიმა მოსალოდნელი. თელავში უმეტესად უნალექით ჩაევლის დღე და 18 გრადუსი იქნება. თბილისში კი დრო გამოშვებით ყლოპრიანობა მოიმატებს, თუმცა უნალექით იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის ტემპერატურა მაქსიმუმ იქნება 19 გრადუსი. მადლობა ანას. ველი ჩვენთან წამყვანების ძირითად ლოკაციაზე, რათა ერთად უმასპინძლოთ იტალიის რესპუბლიკის ელჩს საქართველოში, ჩვენი დიდი ხნის მეგობარი ანტონიო ენრიკო ბარტოლი უკვე სტუდიაშია და სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. ისიც აძლიერებს ჩვენთან ერთად ლოცვა კურთხევა საიმისოდ, რომ მეტი რეკლამა TV პირველზე. რეკლამის დროსაც საინტერესო იყო აქაურობა, მაგრამ რეკლამის შემდეგ თლად გიორგის გამოცდა იწყება, ისეთი გემრიელობები გამოჩნდება ახლა ეკრანზე და ისეთ თემაზე გავაგრძელებთ თან საუბარს, რომ საქართველოს იტალიის ელჩთან ყველაფერი მგონი გასაგები უნდა გახდეს. მიზეზი მნიშვნელოვანია. იტალიური სამზარეულო მსოფლიო კვირეულს იწყებს, რომელიც წელს უკვე მეორე ტარდება მთელ მსოფლიოში და მისი მიზანია გაზარდოს იტალიური კულინარიული ტრადიციების, ხმელთაშუა ზღვის დიეტის უნიკალური ღირებულებები, იტალიური სასურსათო პროდუქციისა და ღვინის ცნობადობა მთელ მსოფლიოში და საქართველოს როგორ გამოაკლდებოდა ამბავს. წარმოუდგენელია რომ გამოაკლდეს კვირეულის ფარგლებში. დაგეგმილია 1000-ზე მეტი ღონისძიება, რომლის ორგანიზატორია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში არსებული იტალიის 296 დიპლომატიური წარმომადგენლობა და იტალიური კულტურის ინსტიტუტები ამ კვირეულის ფარგლებში იტალიის საელჩო საქართველოში გეგმავს რამდენიმე ღონისძიების ჩატარებას 3 იტალიელი შეფზარეულის მონაწილეობით. მე უკვე დავაანონსე. ჩვენი კარგახნის მეგობარი ანტონიო ენრიკო ბარტოლი იტალიის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში არის საქმიანი დილის სტუდიაში. Mr. Ambassador, good morning again. მშვიდობისა კიდევ ერთხელ. გამარჯობა. By the way, we had a chance to meet. ესე ჩვენ მქონდა საშუალება რამდენიმე დღის წინ შევხვედროდით და მინდა აღნიშნო განსაკუთრებით შეხვედრა და თქვენი მონაწილეობა და წვლილი იტალიის საელჩოს, ამერიკის საელჩოს, პოლონეთისაც იყო ჩართული. ამდენადაც მახსოვს. საუბარი იყო იმ ფანტასტიკურ ღონისძიებაზე, რომელიც პარასკევს ჩატარდა, სადაც გაიხსნა წიგნის ფონდი, განსაკუთრებით ქართველი მეწარმეების ვეჟუაშვილის ფონდის, სადაც ჩართული იყო იტალიის, ამერიკის, პოლონეთის და რა თქმა უნდა გიორგი კეკელიძის ეროვნული ბიბლიოთეკის ხელმძღვანელის, რომელიც საათნახევარში გახდება ჩვენი სტუმარი. მე შევხვდი ბატონ ბარტოლის ამ ღონისძიებაზე და კითხვა ისმის. როდის დაიწყო წიგნის მუზეუმის პროექტი და თქვენთვის ძალზე მნიშვნელოვანი იყო პირადად წილი შეგეტანათ მის ფუნქციონირებაში. ყოველთვის სასიამოვნოა მივესალმოთ ახალი მუზეუმის დაბადებას და მე დარწმუნებული ვარ, რომ მსგავსი მუზეუმები თბილისში უნდა კვლავ და კვლავ იხსნებოდეს, რაც ზეგავლენას მოახდენს ტურისტულ ნაკადზე, რაც დამატებითი მიზიდულობის ძალა გახდება საქართველოში ტურისტების მოზიდვისათვის. წიგნი ნამდვილად გახლავთ მეხსიერების შემცველი, ქვეყნის თავისუფლების სიმბოლო. რა თქმა უნდა, პირველს რასაც აკეთებს დიქტატორი, როგორც წესი, წიგნებს ებრძვის. ასე რომ ძალზე მნიშვნელოვანია, რომ შესაბამისი მუზეუმი და საცავი არსებობდეს 5000 ტომი ვაჩუკეთ საქართველოს საპარლამენტო ბიბლიოთეკას და იტალიური ნაწილი მიუძღვენი სტეფანო პოლინის. ყველამ ალბათ არ იცის, რომ ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი წიგნი ახალ მუზეუმში გახლავთ გრამატიკა, უბრალოდ ლექსიკონი, პირველი ნაბეჭდი წიგნი საქართველოს 16 საუკუნე 1629 წელი. გახლავთ მისი თარიღი, რომელიც შექმნა ბერებმა, ეს იყო პირველი ლექსიკონი, ქართულ-იტალიური. ფაქტობრივად ჩვენი იმ დროსაც არ გვაკლდა
სასაუბრო სიტყვები. 1653 წლით თარიღდება გრამატიკა, ერთ-ერთი პირველი ქართული გრამატიკა მანჯოს მიერ იტალიელის თავკაცობით შექმნილი პირველი ქართული გრამატიკის სახელმძღვანელო და ჩვენც ასევე დასაბამი მივეცით პროგრამას, რათა რესტავრატორების ტრეინინგი ჩაგვეტარებინა იტალიაში კულტურის სამინისტროს ჩართვით, სადაც შესულია ასევე ხელნაწერთა რესტავრატორების მომზადების კურსი. ინვალე გადავიდეთ თანამედროვე საქართველოს. თქვენ თანამედროვე მოღვაწეობაზე. ყველას მოეხსენება თუ რამდენად ოფილია სხვებისგან, რამდენად მიმზიდველია იტალიური სამზარეულო. იტალიის საელჩო გახავს სოფლიო მასშტაბის უზარმაზარი პროგრამის 300-მდე იტალიური დიპლომატიური წარმომადგენლობის ჩართულობით ხორციელდება ეს პროგრამა და რა თქმა უნდა ელჩი ბარტოლიც წინა ხაზია ამ ღონისძიებების 1400-ზე მეტი 108 ქვეყანაში ღონისძიება უნდა ჩატარდეს, რაც ყურადღების მიმზიდველი იქნება ძალზე მნიშვნელოვანი სექტორისადმი. საკვების წარმოების ინდუსტრია 15%-ში ადგენს იტალიის მეშეპესი მთლიანი შიდა პროდუქტის და კულტურული იდენტობის განუყოფელი ნაწილი გახლავთ. ყოფადი ენა ჩვენი ერის. სანამ გადავალა ესეთ გემრიელ საკითხებზე როგორიც არის იტალიური ყველი და სხვა მითხარით მიზნები აღნიშნული ღონისძიება კიდევ ერთხელ მოგახსენეთ რომ ეს ღონისძიება ემსახურება სექტორის პოპულარიზაციას ხას უსვავს საქართველოსთან კავშირს რაც აკავშირებს საკვებს ტურიზმთან იმიტომ რომ მარშრუტები რომელიც გადის საკვების სამზარეულოს ღვინის გზებზე ძალზე მნიშვნელოვანია 200-ზე მეტი მაკარონის ნაწარმი გვაქვს პასტას ნაწარმი გვაქვს 400 ტიპის ყველი 400-ზე მეტი ყველიო 400-ზე მეტი ყველიო და 200-ზე მეტი სახეობის პასტა. მოусმინეთ იტალიის ელს. We are the top exporter in cured meats from prosciutto, anale და ასე შემდეგ. More than 600 ხორცეულის სამზარეულოები. And we are the top producer in the world. 600-ზე მეტი ხორცის We have more than 800 ნაწარმი გაგვაჩნია ხორცის grapes. Mr. Ambassador, and one of the most important figure you და რამდენიმე ასეული it's 15% of the GDP ორზენის ნასახეობა 15%-ია ეს მეშეპესი იტალიის. დიახ, თუ იტალიაში ჩამბრძანდებით just opened ეწვიეთ სულ ახალ გახსნილ საკვების დისნეილენდს ფიკო ქვია is a pun because figo is fig but it also means cool in Italy დასახელება გულისხმობს და ითარგმნება როგორც კულინარიას that you can stroll by ჰექტარზე ფაქტიურად შეგიძლიათ I don't know how parmesan ისე ირნოთ აღმოაჩინოთ სად წარმოიშვა პარმეზანის ყველი და სხვადასხვა anyway then you have lots of events and we try to diversify სხვადასხვა ნაირსახეობები იტალიური სამზარეულოს და ვცდილობ დივერსიფიკაცია მოვახდინოთ. ძალიან მნიშვნელოვან სკოლას ჩაუყარეთ. კულინარიის ახალ სკოლას და Georgian Culinary Academy. გუშინ შევხვდით საქართველოს კულინარიის აკადემიის სოფლის მეურნეობის უნივერსიტეტის ეგიდით. ორმა შემზარეულმა ჩაატარეს მასტერკლასი დღეს ვახშამი გაიმართება აღნიშნული შემზარეულობის ხელმძღვანელობით ნახავთ იქ პიცის მომზადების და მომზადებულ პიცას დავაგემოვნებთ მათ მიერ the candidature for the art of pizza making პიცის გამოცხობის ხელოვნების UNESCO for მიმართულება immaterial UNESCO-ს არამატერიალური კულტურის
Georgia is not კულტურული მემკვიდრეობის ჩამონათვალშია მოხვედრილი. ამას პროფესორები უნდა მოხდეს იგი და საქართველოს არ მონაწილეობს კენჭის ყრაში, ხმის მიცემის პროცესში. ეს განსხვავებული cooks, pizza makers. მიმართულება 200 შეფ ზარეული 2016 წელს ჩართული იყო 108 კილომეტრიანი პიცის გამოწყობაში, რათა მსოფლიო რეკორდი მოეხსნა. ეს იყო He's in Georgia. He's in Georgia. It will be Neapolში. It will make a shorter pizza. და საქართველოში უფრო პიცა უფრო მოკლე იქნება სავარაუდოდ. And then we bring a very famous cook. He has 2 stars, Michelin stars. ორი მიშელენ ვარსკვლავიანი შეფ ზარეული ყავს. ნეაპოლის რეგიონიდან იგი წარმოაჩენს სხვადასხვა კულინარიულ ტრადიციებს. Training the kitchen brigade in one of another cook, another star Italian cook. კიდევ ერთ-ერთი ვარსკვლავების მფლობელი შევზარეული თბილისის სასტუმროების ოქტომბერში ყავდა მოამზადა ქართველი მზარეულები და ჩვენ ვცდილობთ საკუთარი სამზარეულო უფრო კარგად გავაცნოთ ევროპას და მსოფლიოს და ასევე რაც შეეხება მუზეუმებს ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და თბილისს talking about taste. Yes, sure. ასევე გავამდიდრებთ არა მხოლოდ სიტყვებით, არამედ იტალიური მეგობრებო, #ItalianTaste გახლავთ. მადლობა. აი ესეთი მისი მთავარი ეს არის ის ამბავი, რაც აქ მოხდება. How long it will take? Ambassador. Actually, it's 1 week. მიმართულება მთავარი მისამართი რამდენი დღე გასტანს ერთი კვირა, მაგრამ ვცდილობთ ვიყოთ მოქნილები 6 დეკემბერს ჩამოვა ვარსკვლავიანი შეფი შევზარეული ან ჩართულები გეყოლება თქვენ ბენეფიციარები პოტენციური პარტნიორები რა თქმა უნდა ჩვენ სპეციალურ აუდიტორის წინაშე ვახორციელებთ ორგანიზებას media specialized ვახშმების, რესტორნების მესაკუთრეების და ასე შემდეგ, იმიტომ რომ გვინდა ვაზიაროთ იტალიურ სამზარეულოს. To these people your personal activity, your personal pushing უფრო ფართე აუდიტორიის does it underline თქვენი for Georgia გამოცდილებით შეგიძლიათ მითხრათ საქართველოს პოტენციალი გააჩნია ამ მიმართულებით და შეგიძლიათ ასევე ბრძანოთ რომ იტალიის ელჩი უფრო მეტ ყურადღების გამახვილებას is very interested in these experiences. Konda saubari minis Janelidzestan. He's doing is making a great effort in general on economic ეკონომიკური დიპლომატიის მიმართულებაში ჩაგვესვა ეს and my advice was to სწორი მიმართულება find a nice brand and a slogan have mapping მიმზიდველი ბრენდი ყველა ქართული რესტორანი and launch საზღვარგარეთ დავიტანოთ რუკაზე და მოვახდინოთ ინიციატივა განვახორციელოთ all these restaurants and have some even more visibility კამპანია მოვაქციოთ ყველა რესტორანი ერთი კოლგის ქვეშ ამერწუნეთ ქართული სამზარეულო and also უდიდესი ბიზნესი იქნება და ქართული კულტურის თვითყოფადობის ერთ-ერთი ნიშანი ჩვენ საუბრობდით საკვების პარკზე Italy group ჯგუფი ცოტა სხვანაირად იწერება ვიდრე სიტყვა იტალია მას თითქმის ყველგან აქვს მაღაზიები ნიუ-იორკში, ჩიკაგოში, მსოფლიოს სხვადასხვა ნაწილში და აი იგი გახლავთ იტალიური კულტურის ცხინვალე ელჩი ამ პარკში 40 რესტორანი გაიხსნება ეს არ გახლავთ რა თქმა უნდა ჩემ მხრიდან ლობირება ეს უბრალოდ გახლავთ იტალიური მოდელი რომლის რეალიზაცია საქართველოში შეიძლება საუბრობთ რა კულტურაზე და კულტურაზე საუბრობთ მუზეუმის თემიდან დავიწყეთ ამაზე საუბარი და Venus Botticelli and Caravaggio in the National Gallery Caravaggio's და ბოტიჩელის ბოლო
კვირა ეროვნულ გალერეაში არა მხოლოდ ჩვენი სამზარეულო არამედ კულტურის ასე გამოკვეთილი შედევრების დემონსტრაციაც რეკორდული ნახველების რაოდენობით დასრულდება. ეს ყველა ღონისძიება ძალზე საინტერესო გახლავთ საზოგადოების და თქვენ დაანონსეთ აღნიშნული გამოფენა ჩვენი სტუდიიდან. და მე ასეთ სიურპრიზებს თავაზობთ გზადაგზა. ბარტოლი, იტალიის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში, მადლობა მას, Mr. Ambassador, always pleasure. Here with us. სასიამოვნოა თქვენი მიღებასოდი. თავარი, რაც მან თქვა და არ დაგავიწყდეთ. #ItalianTaste და მიიღეთ მონაწილეობა ამ კვირეულში და არ ვიცი. ძალიან მიხარია რომ ესეთი ელჩი ყავს იტალიას საქართველოში ერთი მარტივი მიზეზის გამო რომ არ არსებობს მიმართულება რომ ელჩი ბარტოლისთვის არ იყოს გამორჩეული და მნიშვნელოვანი. გავიდეთ რეკლამაზე. მადლობა უნდა უთხრათ გოგა ასკურავას. ვაპირებდი დამას არიანა, გოგა ასკურავა, ჩვენი პარტნიორი და მეგობარი. მადლობა მას როგორც ყოველთვის სუპერ ხარისხიანი თარგმანისთვის და მადლობა იმ არაჩვეულებრივი გუნდისთვის, რომელიც გოგას მეუცლელობის ჟამს არის ჩვენთან ერთად. რეკლამაზე გავხდით და მალე დაგიბრუნდებით. საქართველოში ყველაზე დიდი თითქმის 8,5 კილომეტრიანი გვირაბის გათხრის სამუშაოები დასრულებულია. მიმდინარე წლის ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი 200 მილიონი ლარით გაიზრდება. ამ წლის ბიუჯეტში რაც ცვლილებებს გეგმავს მთავრობა და როდის უნდა ველოდოთ უკვე 2018 წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტის მესამე გადამუშავებულ ვარიანტს საკანონმდებლო ორგანოში რამდენიმე წამში. რაც ცვლილებებს გეგმავს სამინისტროში ახლა დანიშნული განათლებისა და მეცნიერების მინისტრი და რა მასშტაბის იქნება ოპტიმიზაცია ბიზნეს სიახლეებში. საქართველოში სიგრძით ყველაზე დიდი თითქმის 8,5 კილომეტრიანი გვირაბის გათხრის სამუშაოები დასრულებულია. ქვიშხეთის ვარეს გვირაბის მშენებლობის პრეზენტაციას, რომელიც თბილისი-მახინჯაურის მთავარი სარკინიგზო მაგისტრალის მოდერნიზაციის პროექტის ნაწილია, პრემიერ-მინისტრი ესწრებოდა. როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, ყველა მასშტაბური პროექტის განხორციელება არა მხოლოდ საუკეთესო საერთაშორისო გამოცდილებას ეყრდნობა, არამედ პროცესში ჩართულები არიან უცხოელ ექსპერტთა, სპეციალისტთა და მშენებელთა მნიშვნელოვანი ჯგუფები. ამ მასშტაბური პროექტის განხორციელების შედეგად გაიზრდება სარკინიგზო ხაზის გამტარუნარიანობა, გაძლიერდება უღელტეხილის მონაკვეთზე მოძრავი შემადგენლობის უსაფრთხოება და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, შემცირდება მგზავრობის დრო და მატარებელი თბილისიდან ბათუმამდე მანძილს კიდევ უფრო მოკლე დროში დაფარავს. მიმდინარე წლის ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი კი 200 მილიონი ლარით გაიზრდება. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია ჟურნალისტებს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ ირაკლი კოლზანაძემ მიაწოდა, რომელიც საბიუჯეტო საკითხებთან დაკავშირებით ქართული ოცნების ოფისში გამართულ შეხვედრას ესწრებოდა. ახალი ცვლილებები 2018 წლის ბიუჯეტში, რომელსაც მესამე მოსმენით შემოიტანს მთავრობა და ასევე სიახლე იმ თვალსაზრისით, რომ ცვლილებები იქნება 2017 წლის ბიუჯეტში. იმ ცვლილებებს პრაქტიკულად ეს არის დამატებითი საგადასახადო შემოსავლები და პრაქტიკულად თითქმის 200 მილიონით გაიზრდება ხარჯვითი ნაწილი 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის. მაჩვენებლები მნიშვნელოვნად არ შეიცვლება 2018 წლის ბიუჯეტის ჩამორ პარამეტრებზე მაქვს საუბარი. იქნება გარკვეული ცვლილებები, პროექტებს შორის გადანაწილება იქნება, ასევე ის სტრუქტურული ცვლილებები, რომელიც დაგეგმილია მთავრობის სტრუქტურაში, ესეც რა თქმა უნდა იქნება ასახული ბოლო ვარიანტში ბიუჯეტის და დანარჩენი უკვე ჩამორი პარამეტრები მნიშვნელოვნად არ შეიცვლება. რა თანხა დაიზოგება, ეს იქნება ცნობილი მას შემდეგ, რაც კონკრეტული მინისტრები მივლენ და დაიწყებენ ახალ სტრუქტურაზე მუშაობას, ჩამოაყალიბებენ ახალ სტრუქტურას მათ შორის აპარატებში, თუმცა ეს რა თქმა უნდა ვერ იქნება მნიშვნელოვნად დიდი თანხები, ვინაიდან არც ერთი სამინისტროს ფუნქცია, რომელიც აქამდე ჰქონდათ, ეს ფუნქცია არ უხდება. ეს ფუნქციები რჩება, ისევე როგორც დაცული ტერიტორიები, ისევე იარსებებს საწყო სააგენტო, ისევე იარსებებს და ასე შემდეგ, რომელიც ფუნქციებიც ჰქონდა ამა თუ იმ სამინისტროს ენერგეტიკის კუთხით, სოფლის მეურნეობის კუთხით და ასე შემდეგ, ყველა ეს ფუნქცია
რაც შეეხება ლარის გაუფასურების საკითხზე პარლამენტში ეროვნული ბანკის არგუმენტების მოსმენას, კოზონიძე ამბობს, რომ 27 ნოემბერს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში 2018-20 წლების ფულად საკრედიტო პოლიტიკაზე სების მენეჯმენტის მოსმენაა დაგეგმილი, რა დროსაც სხვა თემებთან ერთად, რა თქმა უნდა, ლარის კურსთან დაკავშირებითაც იქნება კითხვების დასმა. შეეხება ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იყო ამ თემასთან დაკავშირებით მოგესალმებით თქვენ განცხადეთ. მე მინდა გითხრათ, უბრალოდ როგორც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი, აი ხა მოგახსენეთ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის პოზიცია მინდა გითხრათ. ჩვენ გვაქვს დაგეგმილი პროცესი, ეს არის განხილვა ფულად საკრედიტო პოლიტიკის, რომელიც არის პრაქტიკულად შემადგენელი ნაწილი ყველანაირი პროცესის. ეს არის იმ პროცესის შემადგენელი, რომელიც ეხება როგორც ბიუჯეტს, მაგრამ განცალკევებულად არის ფულად საკრედიტო პროცესის. და დაგეგმილი არის ეროვნული ბანკის პრეზიდენტისა, მთლიანად ეროვნული ბანკის მენეჯმენტის მოსმენა. რაც შეეხება დაგეგმილ ოპტიმიზაციას, რომელიც გულისხმობს საკადრო, ასევე ადმინისტრაციული ხარჯების ოპტიმიზაციას სამინისტროში. ამის შესახებ ესაუბრა ჟურნალისტებს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხეილ გიორგაძე და ის ამბობს, რომ ოპტიმიზაციის მასშტაბებსა და კონკრეტულ ციფრებზე საუბარი მხოლოდ მას შემდეგ იქნება შესაძლებელი, რაც თავად სტრუქტურა ჩამოყალიბდება. მიხეილ გიორგაძე ამბობს, რომ ცვლილება დარგობრივ ნაწილს ყველაზე ნაკლებად შეეხება. გაერთიანების დროს ოპტიმიზაციის ყველაზე მეტი საშუალება კი ადმინისტრაციული ხარჯების ნაწილში მოხდება. საბოლოო მასშტაბებს კი სტრუქტურა აჩვენებს, რომელიც ერთიანი უწყების ლოგიკაში ჩამოყალიბდება. მთავრობაში დაგეგმილი რეორგანიზაციის ფარგლებში სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტრო უქმდება, ნაწილი კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს სტრუქტურაში გადადის, მეორე ნაწილი კი უკვე განათლების სამინისტროს ნაწილი ხდება. თავად განათლებისა და მეცნიერების ახალი მინისტრი კი სამინისტროში ოპტიმიზაციას აანონსებს. მიხეილ ჩხენკელი ამბობს, რომ ოპტიმიზაცია შეეხება როგორც არსებულ დეპარტამენტებს, მათ შორის ოპტიმიზაციის ერთ-ერთი კომპონენტი იქნება ახალგაზრდულ საქმეთა მიმართულება, რომელიც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში გადადის და მინისტრი ამბობს, რომ საკადრო შემცირებასაც გაითვალისწინებს. ეს ოპტიმიზაცია მთავარი მიზანია იყოს ოპტიმალური და მოქნილი აპარატი, რომელიც გამოწვევებს გაუმკლავდება, რაც გვაქვს განათლების და მეცნიერების მიმართულებით, ამბობს მიხეილ ჩხენკელი. სამდღიანი საერთაშორისო ღონისძიება მონაცემების შესახებ სახელწოდებით დატა ფესტი დაჯილდოებით დასრულდა 3 დღის განმავლობაში. ღონისძიებაში მონაწილე სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლებმა იმუშავეს და დაახლოებით 40 ვორქშოპი შედგა, ხოლო ბოლო დღეს უკვე 3 გამორჩეული გუნდიც გამოვლინდა. ორგანიზატორები ამბობენ, რომ დატა ფესტ ტრადიციის სახე მიეცემა და ის ყოველწლიური იქნება. დატა ფესტ თბილისი არის პირველი საერთაშორისო ღონისძიება, რომელიც წელს თბილისში ჩატარდა და არის მონაცემების შესახებ. ის აერთიანებს მონაცემებთან მომუშავე ადამიანებს სხვადასხვა სფეროდან, იქნება ეს მედია, არასამთავრობო სექტორი, სამთავრობო სექტორი, ბიზნესი თუ ასე შემდეგ. ახლა დავამთავრეთ ჩვენ დატა ფესტი, დღეს იყო ბოლო დღე. დღევანდელი და გუშინდელი დღე იყო ვორქშოპების დღე, ძალიან წარმატებული. ძალიან კარგი ფიდბექი მივიღეთ როგორც დამსწრეებისგან, ასევე მონაწილეებისგან და ეს დიდი იმედს გვაძლევს, რომ ამავე წელსაც გავმართავთ ამ ღონისძიებას. ძალიან მაგარია, როცა ასეთ მაღალ დონეზე ორგანიზებულ ივენტზე ჩამოდიხარ. საქართველოში პირველად ვარ და სხვა ქვეყნებთან შედარებით აქ ნამდვილად ხედავ თუ როგორი დაინტერესებულია ხალხი დატა ფესტით. რაც შეეხება სესიებს, სამივე დღე ერთმანეთისგან მთლიანად განსხვავებული იყო. პირველ დღეს ვისაუბრეთ მონაცემთა მნიშვნელობაზე, ხოლო მეორე და მესამე დღეს ძირითადად ორიენტირებული სხვადასხვა ვორქშოპებზე ვიყავით. დღეს ორშაბათია და წინ ძალიან საინტერესო ვიდეო ბლოგი გელოდებათ. ალბათ ცოტამ თუ იცის, რომ მსოფლიოში გამორჩეული და ცნობილი ბრენდის Siemens-ის დამფუძნებლები, ძმები Siemens-ები საქართველოში ცხოვრობდნენ და მუშაობდნენ კიდეც. 1860 წელს ქვეყანაში შეიქმნა იმის აუცილებლობა, რომ გაიყვანათ თბილისი ფოთის სატელეგრაფო ხაზი. სამუშაოებს მაშინ გერმანული ფირმა Siemens-ი და Galtz კი აწარმოებდა. ხელმძღვანელობა ვალტერ Siemens დაეკისრა, რომელიც საქართველოს დედაქალაქში 1860 წლის 2 ნოემბერს ჩამოვიდა. მოკლედ, ემილ ავდალიანის ვიდეო ბლოგი ვნახოთ. დილა მშვიდობის, მომდევნო რამოდენიმე წუთის განმავლობაში საქართველოში ძმებ Siemens-ების ნავთობის ბიზნესზე ვილაპარაკებთ. წინა გადაცემებში ჩვენ ვისაუბრეთ თუ როგორ შეუწყო ხელი მე-19 საუკუნის საქართველოში Siemens-ების მიერ სატელეგრაფო ხაზების გაყვანამ თბილისში ყველა მნიშვნელოვანი და ახალი ამბის მიღებას საზღვარგარეთიდან.
თბილისის გაზეთებში პოსტით ჩამოტანილ 2 და 3 კვირის წინანდელ ცნობებს აღარ ბეჭდავდნენ, არამედ უცხოეთის სააგენტოების მიერ წინა დღეს გავრცელებულ ინფორმაციებს. და ამაში მთავარი როლი ძმებმა სიმენსებმა შეასრულეს. თუმცა ეს არ იყო ამ ცნობილი ოჯახის ერთადერთი საქმიანობა საქართველოში. კომპანია Siemens-ის დამფუძნებელი ვერნერ სიმენსი საქართველოში 3ჯერ იყო ჩამოსული. პირველად იგი თბილისში 1865 წელს ჩამოვიდა და გრიგოლ ორბელიანთან აქ ნავთობის მოპოვების საკითხები განიხილა. ოფიციალური ხელშეკრულება საქართველოში ნავთობის საბადოების დამუშავების თაობაზე 1867 წელს დაიდო. თავდაპირველად Siemens-მა კახეთში, კერძოდ კი დედოფლის წყაროსა და მირზაანში ნავთობის მცირე საბადოების შესახებ მოიპოვეს ინფორმაცია. ამ საბადოებზე სამუშაოები 1865 წლიდან მიმდინარეობდა ვინმე რუსი მეწარმის ჩილიკოვის ხელმძღვანელობით. თუმცა Siemens-მა ხაზინაში 12000 მანეთი შეიტანეს და ნავთობის მოპოვებას სათავეში ჩაუდგნენ. რითაც დაახლოებით 200,000 ლიტრი ნავთობის გამომუშავება მოახერხეს. მეორედ ვერნერ სიმენსი თბილისში 1868 წელს ჩამოვიდა ინდოევროპული ტელეგრაფის მშენებლობის დაწყებასთან დაკავშირებით. როგორც გვახსოვს, ეს ტელეგრაფი სოხუმ ქუთაის თბილისზე გადიოდა. ძმები სიმენსები ასევე ნავთობსადენებზე მუშაობდნენ, რამაც თავის მხრივ 1903 წელს განაპირობა სურამის უღელტეხილზე მსოფლიოში ყველაზე გრძელი ნავთობსადენის გაყვანა ბაქოდან ბათუმამდე. 1890 წელს ვერნერ სიმენსის მესამე ჩამოსვლა საქართველოში თავის ძმასთან კარლთან ერთად ისევ ნავთობისა და სპილენძის მაღაროების დამუშავებას ეხებოდა. Siemens-ები ბათუმის მხარეში 2 სპილენძის საბადო მოიპოვეს, ერთი სოფელ ბეშაულთან, მეორე ყვარცხანასთან. 230 კაცის დასაქმებით 1912 წლისთვის Siemens-ებმა ბათუმის მხარეში 1,5 კილოგრამი სპილენძის მადანი მოიპოვეს. ვერნერს ასევე სთავაზობდნენ ვერცხლისა და მადნის საბადოების შესყიდვას აფხაზეთში, თუმცა რთული რელიეფის გამო იქ სამუშაოების ჩატარება ვერ მოხერხდა. ამით ჩვენ აღნიშნულ რუბრიკაში ვასრულებთ საუბარს საქართველოში ძმების Siemens-ების მოღვაწეობაზე. თუმცა აქვე დავამატებდით, რომ საბჭოთა ხელისუფლების ჩამოყალიბების მიუხედავად Siemens-ის კომპანიას სრულად არ შეუწყვეტია თავის საქმიანობა საქართველოში. მაგალითად ცნობილია, რომ 1930 წელს Siemens-ის პროექტი დაიწყო ზესტაფონის ფერომანგანუმის ქარხნის მშენებლობა, ხოლო 2 წლის შემდეგ ქარხნის ელექტროღუმელები Siemens-ის წარმომადგენელთა უშუალო ხელმძღვანელობით მონტაჟდებოდა. სავალუტო მიმოხილვის დროა, მოგესალმებით და დავიწყოთ პარასკევის სავაჭრო დღის დახურვით. დოლარი დაეცა ძირითადი ვალუტების მიმართ, რადგან ინვესტორები სკეპტიკურად იყვნენ გაწყობილები, რამდენად შეძლებდნენ რესპუბლიკელები ახალი კორპორაციული საგადასახადო კოდექსის გატანას. მეორე კვირაა დოლარი დაბლა მიდის 6 ძირითადი ვალუტის მიმართ. ხუთშაბათ წარმომადგენელთა პალატამ 2018 წლის საგადასახადო რეფორმა გაიზიარა, რომელიც ინდივიდუალურ და კორპორაციულ გადასახადებს შეამცირებს. ამ რეფორმის გატარების შემთხვევაში 1980-იანი წლების შემდეგ ამერიკაში უდიდეს საგადასახადო შემსუბუქებასთან გვექნება საქმე, თუმცა კანონპროექტის ლეგისლაციის გზაზე ბევრი დაბრკოლება იქნება. ერთია განხეთქილება თავად რესპუბლიკელთა რიგებში, რომელიც ყველა არ ეთანხმება კანონპროექტს, ხოლო მეორე სენატის კანონმდებლები, რომლებიც უახლოეს კვირებში უყრიან საკითხს. კენჭს დოლარი ასევე გაიაფთა ამერიკის არჩევნებში რუსეთის ჩარევის გამოძიებით და გამოძიების შესახებ ახალი ანგარიშების გამოქვეყნებით. ნებისმიერი სიახლე, რომელიც ტრამპს სანდოობას უკარგავს, ავტომატურად ჩრდილს აყენებს ტრამპის ადმინისტრაციის უნარს გაატაროს ეს ხსენებული საგადასახადო ან ნებისმიერი სხვა ფისკალური რეფორმა. შედეგად იაპონური იენის მიმართ დოლარი 5 კვირის მინიმუმზე დაეცა და 1 დოლარი 112 იენი ღირს, ევროს ფასიც გაიზარდა პროცენტის მეხუთედით პარასკევის მიწურულს და 1 ევროს ფასი დოლარსა და 18 ცენტს უახლოვდება. გირვანქა სტერლინგი 2 კვირანახევრის უმაღლეს ნიშნულზეა და მისი ფასი დოლარსა და 32 ცენტს აჭარბებს, ხოლო პარასკევის დღის ბოლოს გრაფიკი გაიაფებისკენ შემოbrunდა. ევროკავშირმა შეახსენა პრემიერ ტერეზა მეის ბრეგზიტის საუნქმედო გეგმის მიღების დედლაინი დეკემბრის დასაწყისი როა და აი ამ დროს შემოbrunდა გირვანქა სტერლინგი. კრიპტოვალუტებში რაიმე ფუნდამენტური ფაქტორი, რომელიც ფასზე გავლენას მოახდენდა გასულ შაბათ-კვირას არ ყოფილა.
ბაზარმა ტექნიკური ლოგიკით გააგრძელა ამ ვიკენდზე განვითარება და ორშაბათს მშვენივრადაც გამოიყურება. ბიტკოინმა ახალ სარეკორდო სიმაღლეებს მიაღწია, როცა $8,000-იან ფასს გადაცდა. ახლა ერთი ბიტკოინი დაახლოებით $850 ღირს. ეთერიუმის ფასი ბოლო დღეებში ოდნავ მცირდებოდა, თუმცა გუშინ თითქმის 4%-ით იმატა $350 ღირს. მნიშვნელოვნად რაც მოდის დაბლა ეს ბიტკოინ ქეშია, რომლის ფასიც რამდენიმე დღის წინ $2,700-მდე ავიდა. დღეს კი $1,160 ღირს დაახლოებით, თუმცა მისი მოძრაობის გრაფიკს თუ დავაკვირდებით და პარალელურად სავაჭრო მოცულობებს შევხედავთ ამავე დღეებში, ადვილად აღმოაჩენთ, რომ ეს ორი გრაფიკი ამის ერთმანეთს იმეორებს. ანუ მეტწილად თუ კი ადამიანები ბიტკოინ ქეშის მიმართ რაიმე აქტივობას განიზრახავდნენ, უეჭველი ყიდულობდნენ და მასზე ფასი მხოლოდ და მხოლოდ მოთხოვნის ზრდას უკავშირდებოდა სეჯვით ორი განახლებაზე უარეს თქმის შემდეგ ბიტკოინის ალტერნატიული ვალუტის დეველოპერების მხრიდან. ამან შეიძლება გარკვეული დასკვნები გაუკეთებინოს, როცა მაღალი კაპიტალიზაციის მოწინავე კრიპტოვალუტა უარს იტყვის განახლებაზე, ეძიეთ მისი დიდბლოკიანი ანალოგი, ოღონდ მოკლევადიანი ინვესტირებისთვის, სანამ PR-ის ჰაიპი ჩაივლიდეს. მოწინავე ხუთეულის დანარჩენი ორი კრიპტოვალუტაც გაიზარდა, Ripple პროცენტზე ოდნავ მეტით და მისი ფასი 23 ცენტია. ყურადღებას იქცევს Litecoin-ის მარში, მისი ფასი უკვე $60 აჭარბებს. ეს არაა მისი რეკორდი ამ წლის სექტემბერში იყო, როცა $88-მდე ავიდა, შემდეგ კი უკან დაიხია, თუმცა ეს ელვისებური ნახტომი იყო ბიტკოინ ქეშის მსგავსად. აი ოქტომბრის შუა რიცხვებიდან კი Litecoin-ი ნელ-ნელა მეთოდურად იზრდება და მგონი ამისთვის დღეისთვის უნდა მორჩეთ ამით და დანარჩენი კვირის განმავლობაში ვისაუბროთ. მნიშვნელოვანი მოვლენები არის დაგეგმილი ამ კვირაში კრიპტოსავალუტო ბაზრის მიმართულებით და ბევრი ფუნდამენტური ფაქტორი იმოქმედებს ბაზარზე, რომელსაც აუცილებლად დაგაწევთ. იმედია რემი შემოგვერდება ამასობაში, რომელსაც უკვე რამდენიმე კვირა ჩააგდო, მეფემორო მაშულზეა საუბარი, კომპანიები თვიურის წარმომადგენელზე საქართველოში. და ეხლა გავიდეთ კიდევ ერთ პროგნოზზე, შედარებით გრძელვადიან ამინდის პროგნოზზე, რომელსაც ებნის სარეკლამო ბლოგიც, რომელიც ასევე სუპერ საინტერესოა. და შემდგომ უკვე ვაგრძელებთ სტუმრიანობას და საკმაოდ საინტერესოსაც გერმანიის მთავრობის კიდევ ერთ პროექტთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ჩვენს სტუმრებთან ერთად საქმიანი დილის სტუდიაში. დაგველოდეთ, სულ მალე გიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ძალიან დიპლომატიურად დატვირთული დილა გამოდგა. ამჯერად გერმანიის საელჩოს პროექტზე უნდა ვისაუბროთ. თანამშრომლობის გაფართოება აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში, აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების სამოქალაქო საზოგადოებასთან თანამშრომლობის პროგრამა შესაძლებლობას აძლევს საზოგადოებრივ ორგანიზაციებს და მასში მოღვაწე მოქალაქეებს სახელმწიფოს ქმედებებისას ცენტრალური და მნიშვნელოვანი პარტნიორის როლი ითამაშონ. გერმანიის მთავრობა ამ პროექტით ქმნის შესაძლებლობას, რომ ქვეყნებს შორის სამოქალაქო საზოგადოების დონეზე შედგეს დიალოგი სხვადასხვა საჭიროებო საკითხების შესახებ, როგორიცაა კონფლიქტები, სოციალური ტრამვები და განვითარების შესაძლებლობები. ამ მიზნით გერმანიის საელჩო საგარეო საქმეთა სამინისტროს 2018 წლის ბიუჯეტიდან არის გათვალისწინებული გრანტების გაცემა. ამ ფორმაზე ვისაუბრებთ მონიკა ნეჰართან, საქართველოში გერმანიის ელჩის მოადგილესთან და თინა დოლბაიასთან, ევროპის ახალგაზრდული პარლამენტის 86-ე საერთაშორისო სესიის ორგანიზატორი. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენ სტუდიაში ყოფნისთვის. დავიწყოთ თავად ამ ფორმატზე საუბრით, როგორ მოხდება საზოგადოებრივი სამოქალაქო საზოგადოების დიალოგი. ზოგადად ესეთი ადვილი სათქმელია, მაგრამ ყველამ ვიცით რა სირთულეებთან არის დაკავშირებული ერთი მაგიდის გარშემო სხვადასხვა განსხვავებული წარმოდგენების და სხვადასხვა განსხვავებული სოციალურ კონტექსტებში, ასე ვთქვათ, განვითარებული ხალხის დასმა და რაღაცებზე შეთანხმება. თვითონ ამ ფორმატზე მოგვითხრეთ, როგორ აპირებთ ამის მოხერხებას. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის. ჩვენ გინდა ვისაუბროთ გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს პროგრამა და არა გერმანიის საელჩოსი, რომელიც თქვათ ეს გამოყოფს თანხებს ამ პროექტისთვის და ეს არის ბერლინის პროექტი, სადაც ხდება ამის ადმინისტრირება და უბრალოდ ჩართულები არიან მასში საელჩოები. საქმე ეხება ისეთ პროექტებს, რომ ჩავრთოთ სამოქალაქო საზოგადოება სხვადასხვა ქვეყნებში და შევქმნათ ამის ერთ საერთო ქსელი და აუცილებლად გერმანიის მხარე უნდა იყოს ჩართული როგორც პარტნიორი ამაში და ასევე სხვადასხვა ინსტიტუციები, სხვადასხვა ფონდები, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებსაც აქვთ კონტაქტი უკვე გერმანიასთან, შეუძლიათ შემოიტანონ განაცხადი და ეს ძალიან ფართო სფეროებს ვაფინანსებს. სახელმწიფოებრივი ზღვარით განისაზღვრება ამ პროექტში მონაწილეობა. ყველაზე დიდი წინაპირობა ამის მთავარი წინაპირობა არის, რომ იყოს ესეთი პროექტი, რომელშიც ჩართული იქნება სხვადასხვა ორგანიზაციები, ერთ-ერთი უნდა იყოს გერმანული ორგანიზაცია, ეს შეიძლება იყოს ორხრივი პროექტი, ერთ გერმანულ და ერთ თქვათ ქართულ ორგანიზაციას შორის, ან უკრაინულ მხარეს შორის, ან უფრო ზერეგიონალური პროექტები, რომელშიც სხვადასხვა ქვეყნები იქნებიან ჩართული, მაგალითად ამ რეგიონში საქართველო, აზერბაიჯანი, სომხეთი, რომლებიც თანამშრომლობენ ერთმანეთთან, თქვათ, ჟურნალისტები შეხვდებიან ერთმანეთს სხვადასხვა ქვეყნებიდან და ითანამშრომლებენ. თქვათ, ერთხელ შეიძლება ამ რეგიონში, შეიძლება სხვაგან შეხვდნენ ერთმანეთს, რომლებიც იზრუნებენ იმაზე, რომ თავარი იყოს ამ პროექტის კარგი იდეა, რომ განხორციელებადი იყოს და რეალისტური იყოს. ხო, და ეს პროექტები დაახლოებით 1 წლის განმავლობაში უნდა განხორციელდეს. თინა, რა არის საქართველოს კონტრიბუცია ამ პროცესში? თვითონ ჩვენი ორგანიზაციაზე რომ ვილაპარაკო ევროპის ახალგაზრდული პარლამენტის საქართველო 86-ე საერთაშორისო სესია წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ ახალგაზრდულ ტიპის ღონისძიებას, რომელიც კი ჩატარებულა 2013 წლის შემდეგ საქართველოში, 2013 წელს ჩატარდა პირველი ასეთი ტიპის ღონისძიება. ეს იყო მთლიანად მხარდაჭერილი გერმანიის საგარეო საქმეთა ფედერალური ოფისის და გერმანიის საელჩომაც საქართველოში დიდი წვლილი შეიტანა ამ ღონისძიების ორგანიზებაში. ღონისძიების მთავარი
ორგანიზატორები არიან თამთა წერაიძე და ზურა გიორგობიანი, რომლებიც მთლიანი 2 წელი 2015 წლიდან დღემდე მიუძღვნეს ასეთი მასშტაბური ტიპის ღონისძიების ორგანიზებას, სადაც 36 ქვეყნის 300-მდე წარმომადგენელმა მოიყარა თავი. რაც შეეხება თვითონ სესიას და მის აკადემიურ ნაწილს იგი მთლიანად ეძღვნებოდა ისეთი თემების განხილვას, როგორიც არის მშვიდობა, სტაბილურობა და წინსვლა და მთლიანად არის ორიენტირებული ახალგაზრდებზე, რომლებიც სესიის განმავლობაში განიხილავენ სხვადასხვა აქტუალურ თემებს, იქნება ეს ეკონომიკური, პოლიტიკური, გენდერთან დაკავშირებული თუ ასე შემდეგ. ახალგაზრდობა რა ასაკობრივი დიაპაზონია? 15-დან 25 წლის ჩათვლით, თუმცა თვითონ სესიის აკადემიური ნაწილი ვინც მიყავდა, ესენი არიან კომიტეტის თავმჯდომარეები და პრეზიდენტი, ისინი უფრო მეტად რაღაცა 25 წლიდან 30 წლამდე ასაკობრივ ზღვარში იმყოფებიან. ეს ხელშესახებ შედეგებს ან ესე კონკრეტულად შეიძლება ვერაფერს ვერ თქვათ გვაძლევდა ეს და არის გრძელვადიანი საკმაოდ სამომავლო შედეგებზე და პერსპექტივებზე გათვლილი, მაგრამ მაინც მინდა ვიკითხო, რა შედეგი მიიღეთ თქვენ, რა იყო მნიშვნელოვანი რამაც მოგცათ რაღაცა პლუსი, ან თქვათ ნაცნობობის კუთხით, განათლების კუთხით, თქვათ კონტაქტების კუთხით, თუ სხვა ნაწილში რა იყო ამ შემთხვევაში თქვენთვის ბენეფიტი? დიახ, თვითონ ასეთი ტიპის ევროპის ახალგაზრდული პარლამენტის და სამისი საქართველოში თვითონ როდესაც მონაწილეობდა და მონაწილეობას იღებ ასეთი ტიპის ღონისძიებაში, შენ საკმაოდ ბევრ უნარ-ჩვევას იწენ. პირველ რიგში, თუნდაც როდესაც ხარ ორგანიზატორი და ორგანიზატორები ვიყავით ყველანი 17-დან 23 წლის ჩათვლით ახალგაზრდები, იწენ თუნდაც ისეთ უნარ-ჩვევას, როგორც არის კონტაქტების დამყარება, პროექტების წერა, ორგანიზაციული უნარ-ჩვევები, დროის მენეჯმენტი და ასე შემდეგ. აკადემიურ ნაწილს რაც შეეხება ახალგაზრდები, რომლებიც უშუალოდ იღებენ მონაწილეობას, ისინი სწავლობენ ანალიტიკურ უნარ-ჩვევას, ასევე სწავლობენ გუნდთან მუშაობას, გუნდური მუშაობის წესებს, ასევე ეცნობიან ევროპაში და მსოფლიოს გარშემო მიმდინარე სხვადასხვა აქტუალურ თემებს და აქვთ უნარი შემდგომ ამ თემებს კრიტიკულად შეხედონ და განსაჯონ. ასე რომ ფაქტიურად გრძელვადიან პერსპექტივაში და ეხლაც რაც შედეგიც მივიღეთ, არის ის, რომ ახალგაზრდები იმაღლებენ თავი ეცოდნას საქართველოს შესახებ, რადგან პირველ რიგში, რადგან ჩამოვიდა საკმაოდ ბევრი ახალგაზრდა სხვადასხვა ქვეყნიდან, რომელიც მანამდე საქართველოში საერთოდ არ იყო ნამყოფი და არ იცნობდა ჩვენს კულტურას და ასევე ქართველების თავისუფლად ეცნობიან სხვა ქვეყნის კულტურებს და ასევე მსოფლიოში მიმდინარე სხვადასხვა საკმაოდ აქტუალურ თემებს. თვითონ გერმანია ძალიან ბევრ ფულს ხარჯავს ევროპაში მშვიდობის დამყარებაში. ეს უკვე ახალგაზრდული პროექტია, ან თანამშრომლობის გაფართოება აღმოსავლეთის პარტნიორობის ქვეყნებში, ან თქვენ რა ხელშესახებ შედეგს ელით გერმანიის სახელმწიფო, რომელიც გერმანელები არიან საკმაოდ პრაქტიკული ხალხი, არ დააბანდებენ ფულს ისეთ საქმეში, რისგან შედეგებს არ ელიან. გრძელვადიან და მოკლევადიან პერსპექტივაში რა რისი მიღება გსურთ ამ ტიპის პროექტისგან? Ja, es geht in der Tat darum, wie Sie auch gesagt haben, als einer როგორც თქვენ თქვით, პირველი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მშვიდობაში შევიტანოთ დიდი წვლილი, ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტი ამ პროექტისა. ეს პირველი 4 მთავარი მიზანი გვაქვს ჩვენ, ეს არის, რომ დიალოგში შევიტანოთ ჩვენ წვლილი, მაგალითად კლასიკური მაგალითი იქნებოდა, რომ თქვა ახალგაზრდები თბილისში შეხვდნენ მაგალითად სომხეთისა და აზერბაიჯანის ახალგაზრდებს. ერთ-ერთი მიზანი ასევე ახალგაზრდებს მიცეთ პერსპექტივები საზოგადოებაში აქტიური მონაწილეობასა, თქვა ხელი შეუწყონ პოლიტიკურ სტაბილიზირებას თავიანთ ქვეყნებში, როდესაც თვითონ თავისი აზრი გააჩნიათ ახალგაზრდებს, თავისი პერსპექტივები გააჩნიათ, მაშინ უკვე
ძალიან ბევრი პროექტია, ასეთი ძალიან ბევრი მედია პროექტია, რომელშიც შეუძლიათ მონაწილეობა მიიღონ, მათ შეუძლიათ ობიექტურად გააშუქონ, თქვა თუ ესენი ჟურნალისტები არიან, თავისუფლად გააშუქონ მოვლენები, რომელსაც შეუძლია თავისი წვლილი შეიტანოს სხვადასხვა კონფლიქტების მოგვარებაში, მაგალითად ახალგაზრდა პარლამენტი ძალიან ბევრ საქმეს აკეთებს ამ მიმართულებით. მათ შეიძლება გაიზიარონ უნივერსალური ღირებულებები, ეროვნული ღირებულებები და რა თქმა უნდა ჩვენთვისაც ძალიან დიდი მნიშვნელობის არის რომ ეს ხელი შეუწყოთ ამას. ამ კონტექსტში როგორ არის გერმანიასთვის საინტერესო თქვენ ახსენეთ სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტი მაგალითად, იგივე შეგვიძლია ვთქვათ უსიამოვნებაზე თურქებს და სომხებს შორის და საქართველოს რაღაც რეგიონულ ჰედკვარტერად შეიძლება ჩავთვალოთ ნეიტრალურ მიწად, სადაც რეგიონში დაპირისპირებული ხალხი ერთმანეთს ხვდება. ამ თვალსაზრისით ანუ საქართველოს როლი გამოკვეთილი თუ არის ამ პროცესში თუ უბრალოდ ელოდებით პროექტებს ქართველი ახალგაზრდებისგან და ალბათ ესეც იქნება ერთ-ერთი პლატფორმა საქართველოს მხრიდან შეთავაზებული. Also ich habe schon den Eindruck, ისეთ შტაბ-ეტილება ძალიან ბევრი რეგიონული პროექტები უკვე საქართველოში ტარდება. ყველაზე კარგად მაინც აქ შეიძლება რომ ჩატარდეს, იმიტომ რომ ყველას აქვს ძალიან კარგი საშუალება საქართველოში ჩამოსვლისა და ამიტომ პროექტში ჩართვისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება რუსეთიც იყოს ჩართული ამ პროექტებში. ხო, და ეს პროექტები უნდა იყოს რეალურობაზე, რა თქმა უნდა, გააკუთვნილი და ეს თანხები გამოყოფილია 2014 წლიდან და აქ შეიძლება განხორციელდეს სხვადასხვა ვორქშოპები, სხვა სემინარები თვითონ საქართველოში. თინა, თქვენ რაც დაამატებდით კაუტონი მონიკას ამ თემაზე? ხო, ჩვენც რა თქმა უნდა გერმანიის საელჩო და გერმანიის მთავრობის მხარდაჭერით ასევე გონია რომ ევროპის ახალგაზრდული პარლამენტი და კონკრეტულად ეს ამ სესიამ ხელი შეუწყო ერებს შორის არსებული კონკრეტული სტერეოტიპების მცხრობას, მაგალითად ჩვენ საორგანიზაციო ჯგუფში გვყავდა როგორც აზერბაიჯანელი, ასევე სომხეთის ქვეყნის წარმომადგენლები, რომლებიც ერთმანეთთან იდეალურად თანამშრომლობდნენ. ანუ ფაქტიურად იმ შემდგომ როდესაც ეთნობის სხვა ქვეყნის კულტურებს თითქოს ის სტერეოტიპები, რომლებიც ამ ქვეყნთან დაკავშირებით არსებობს, შემდგომ გიქრება და რაც ეს გრძელვადიან პერსპექტივაში საკმაოდ კარგი შედეგების მომტანი შეიძლება იყოს ჩვენი რეგიონისთვის. საქართველოს რას მოელით, საქართველომ რა უნდა ისწავლოს ამ პროექტიდან, ანუ ეს ხომ მთლიან აღმოსავლეთ ევროპის ყველა ქვეყანაზეა გამიზნული და ყველა ქვეყანას აქვს გაკვეთილი გამოსატანი აღმოსავლეთ ევროპაში. პრობლემური ქვეყნებია ყოფილი პოსტსაბჭოთა ბანაკი, ბევრი კომპლექსი და ირაციონალური შიში ბუდობს გარდა აქტიური კონფლიქტებისა, რაც ქვეყნებს შორის არის. რა დასკვნები უნდა გამოიტანოს საქართველომ იდეალურ შემთხვევაში ამ პროექტის წარმატებით წარმართვის შემდეგ? ეს კითხვა ალბათ ორივეს და დავასრულოთ. Ja, ich glaube, მე მგონია რომ კონკრეტულად თინა უფრო კარგად იტყოდა ამ პროექტზე, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ამ პროექტებით ყველაზე კარგად შესასწავლი იქნებოდა რომ დიალოგი ყოველთვის აუცილებელია, რომ ერთმანეთისგან სწავლა ყოველთვის აუცილებელია და ძალიან ბევრის მომტანია და ძალიან ბევრ ქვეყანაში ძალიან მსგავსი პრობლემები არსებობს, რომ თავარია რომ შეიქმნას ქსელი ამ დიალოგისა და ზუსტად აიმისთვის არის ეს თანხები გამოყოფილი გერმანიის მთავრობიდან რომ ნამდვილად აი ეს მყარი ქსელი შეიქმნას ამ ახალგაზრდებისა, რომლებიც ერთმანეთთან ისაუბრებენ და საქართველოში სამოქალაქო საზოგადოება ძალიან აქტიურია და ძალიან ხშირად ძალიან ინოვაციური
ინოვაციური იდეებით მოდიან ხოლმე ჩვენთან და ძალიან სახარულოა ეს. ჩვენი ორგანიზაცია არის თლიანად ორიენტირებული ახალგაზრდებზე და ასეთი ტიპის პროექტები ხელს უწყობს ძლიერი სამოქალაქო საზოგადოების განვითარებას. ამიტომაც მიგვაჩნია, რომ ჩვენც ამ ხრივ თუნდაც იმის გათვალისწინებით, რომ ახალგაზრდები ანალიტიკურ უნდარჩვევებს იმჯობესებენ, ეცნობიან ქვეყნის ფარგლებში და მის ფარგლებს გარეთ მიმდინარე სხვადასხვა აქტუალურ თემას, ამ ხრივ ხდებიან უფრო მეტად აქტიურები და ეს შემდგომში ქვეყნის განვითარებაში საკმაოდ დიდ როლს შეიტანს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობელი ვარ რომ დღეს საქმიანი დილას სტუმრობდნენ მონიკა ლეჰარდი, საქართველოში გერმანიის ელჩის მოადგილე და თინა დოლბაია, წარმატებები თინა, ევროპის ახალგაზრდული პარლამენტის 86-ე საერთაშორისო სესიის ორგანიზატორი. მოდი გავაცილებ სტუმრებს და ამისთვის მცირე სარეკლამო პაუზითაც ვისარგებლებთ. დაგველოდეთ ელენა ჩომახიძე სულ მალე რამდენიმე წუთში დავით ასათიანთან ერთად დაგიბრუნდებათ პირდაპირ ეთერში თავის რუბრიკაში. რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში დავბრუნდით და ელენე ჩომახიძეს უნდა დაუთმოთ ეთერი, რომლის დღევანდელი რუბრიკაც დეკემბერში გასამართ საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის არჩევნებს ეხება და დღეს პრეზიდენტობის ერთ-ერთ კანდიდატს გაგვაცნობს ელენე დილა მშვიდობის მშვიდობის დავით ასათიანი ადვოკატად 1999 წლიდან საქმიანობს, ამჟამად ის არის ადვოკატთა ასოციაციის აღმასრულებელი საბჭოს წევრი და საერთაშორისო ურთიერთობების მდივანი, ისევე როგორც საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წარმომადგენელი სახელმწიფო საკონსტიტუციო მისიაში და ევროპის ადვოკატთა ასოციაციების საბჭოში. 2009-2013 წლებში ასეთიანი იყო ორგანიზაცია საქართველოს ადვოკატები დამოუკიდებელი პროფესიისათვის თავმჯდომარე, 2012-2013 წლებში არასამთავრობოთა კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისათვის თავმჯდომარე. მისი კანდიდატურა ადვოკატთა ასოციაციის მომავალი თავმჯდომარის პოსტზე საადვოკატო ბიუროთა გაერთიანებამ, ადვოკატთა დამოუკიდებელმა პროფკავშირმა, ახალგაზრდა ადვოკატებმა და ფართო კოალიციურმა ჯგუფმა დააყენეს. სწორედ ბატონი დავითი უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში არაერთ საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროთ. აღნიშნულ არჩევნებთან დაკავშირებით თუნდაც მოგესალმებით ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დილიდან ხართ საქმიანად ჩვენთან ერთად საქმიან დილაში. ასე რომ ახლა გადავიდეთ პირდაპირ საინტერესო თემებზე, რაზეც თქვენთან მინდა საუბარი. თქვენ 2005 წელს შეიქმნა აღნიშნული ასოციაცია, რაც შეეხება ადვოკატთა ასოციაციას და მაშინაც და რამდენიმე წლის წინაც აქცენტებს აკეთებდით იმასთან დაკავშირებით, რომ აღნიშნული ასოციაციის გადარჩენისთვის ბრძოლა აღნიშნული ასოციაციის წევრებს ყოველთვის ეს გიწევდათ პერიოდულად თავის გადარჩენისთვის ბრძოლა, მოკლედ. წინა ხელისუფლების დროსაც იყო პრობლემები, როგორც თქვენ აცხადებდით და ახლა რა სიტუაცია იყო ბოლო წლებში, ამაზე ვისაუბროთ და აღნიშნული ასოციაციის კომპეტენციაზე და ზოგადად მისი მოქმედების არეალზე. მადლობა კიდევ ერთხელ, თქვენ სწორად შენიშნეთ ელენე, ნამდვილად 2005 წლიდან დღემდე პრინციპში ეს შეიძლება დავარქვათ ადვოკატურის ისტორიას, ეს არის ბრძოლა დამოუკიდებელი კორპორაციისთვის, რადგანაც იყო მცდელობები, რომ ეს ორგანიზაცია არ შემდგარიყო, ეს ორგანიზაცია დაშლილიყო, არსებობდა საკონსტიტუციო სარჩელიც, სადაც ამ ორგანიზაციის ერთიანობას ეწინააღმდეგებოდნენ ჩვენი რამდენიმე კოლეგა. ინტერესებში უნდა შედიოდეს ბატონ დავით თქვენი აზრით აღნიშნულ. ადვოკატურა საერთოდ ბუნებრივად და ადვოკატის პროფესია არის დამოუკიდებელი და თავისუფალი პროფესია, ის ყოველთვის გარკვეული ოპონენტია ნებისმიერი გავლენიანი წრეების, ნებისმიერი გავლენის მქონე ჯგუფების, მათ შორის სახელისუფლებო ჯგუფების, ეს ბუნებრივი ამბავია. შესაბამისად, წინა ხელისუფლების პირობებშიც უფრო ადრეც არსებობდა ამის გარკვეულწილად საჭიროება, რომ ადვოკატთა ასოციაცია ყოფილიყო უფრო მეტად მორჩილი, ან უფრო მეტად თანამშრომლობის რეჟიმში სახელმწიფოსთან, მაგრამ მე მინდა სიამაყით აღვნიშნო, ჩვენმა კორპუსმა ძალიან ღირსეულად უპასუხა ამ გამოწვევებს და დღეს უკვე 2017 წლის მდგომარეობით შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენი კორპორაცია არის ნამდვილად ერთიანი, ნამდვილად დამოუკიდებელი და თვითმმართველი. ეს უკვე გამტკიცდა კონსტიტუციის დონეზე
საკითხებზე მოგეხსენებათ ახალ ქალთუ კონსტიტუციაში ადვოკატთა გაერთიანების თვითმმართველობა და ადვოკატის როლი ზოგადად დაფიქსირებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს პროცესი უკვე შეუქცევადია. აღნიშნული მიმართულებით საკანონმდებლო ცვლილებებიც არის დაგეგმილი და ეტაპობრივად განხილვებიც მიმდინარეობს, როგორც ვიცით, ადვოკატთა საქმიანობის შესახებ. თქვენ როგორ თვლით, თქვენი აზრით, რა მიმართულებით არის დასახვეწი საქართველოს კანონმდებლობა იმისათვის, რომ ადვოკატის უფლებამოსილებები უფრო დეტალურად იყოს გაწერილი და ესე რომ ვთქვათ, კომპეტენციაც უფრო გაფართოვდეს არეალი კომპეტენციის, რა მიმართულებით არის სამუშაო მოკლედ? სამართლიანობა მოითხოვს აღინიშნოს, რომ ბოლო პერიოდში ადვოკატთა საპროცესო გარანტიების, საპროცესო უფლებების თვალსაზრისით წინსვლა, იგივე სისხლის სამართალწარმოების პროცესში, ხა დეტალებს აღარ ჩავამოვდები, მაგრამ რეალურად გაუმჯობესებულია და უფრო მეტად გაძლიერებულია ადვოკატის ფუნქცია, მისი შესაძლებლობები, კომპეტენცია სისხლის სამართალწარმოებაში. სამოქალაქო სამართალწარმოებაში ეს ასე თუ ისე მრავალი წლის განმავლობაში უკვე პრინციპში ნორმალურად იყო დარეგულირებული. ჩვენ ეხლა ვამზადებთ პაკეტს, ეს უკვე ინიცირებულია იურიდიული კომიტეტის მიერ, მალე მიიღებს პარლამენტი დარწმუნებული ვარ, პირველ რამდენიმე მოსმენით. ეს არის კანონი ადვოკატთა შესახებ, სადაც ძლიერდება ადვოკატის ეთიკის კომისიის საქმიანობა, სადაც ძლიერდება ჩვენი სამართლებრივი გარანტიები, სადაც ძლიერდება ადვოკატის პროფესიაში მიღების რეგულაციები, კერძოდ ჩვენ ვქნით ადვოკატთა უმაღლეს სკოლას, რათა ასე ვთქვათ, გაუთვითცნობიერებული ბრჭყალებში შემთხვევითი ადამიანები არ მოხვდეს ადვოკატთა ასოციაციაში, ჩვენი კარები პროფესიაში ღიაა ყველა იურიდიული პროფესიისათვის, მაგრამ მათ უნდა გაიარონ შესაბამისი ადაპტაცია, სანამ ისინი გახდებენ ადვოკატები. დამერწმუნებით, ერთი დღე როცა ხარ გამომძიებელი, ან პროკურორი და მეორე დღეს უკვე ადვოკატი ხდები, ეს რთულია პროფესიონალისტვის, რთულია მთლიანად პროფესიისთვის, ჩვენ მივცემთ შესაძლებლობას ჩვენს კოლეგებს, რომ გაიარონ ადაპტაცია, გაიგონ რა არის ეს პროფესია, გაიგონ რა არის ადვოკატის ეთიკა, გაიგონ რა არის კლიენტი ზოგადად, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში კლიენტის ინტერესებს ვიცავთ და მათთან ურთიერთობაა ჩვენთვის პრიორიტეტული და გაიგონ მოკლედ წესები საადვოკატო პროფესიის და მხოლოდ ამის შემდეგ მოხდეს მათი პროფესიაში შესვლა. ბატონ დავით, ჩვენ რუბრიკის დასაწყისში ყველა და არ აგვინიშნავს, რომ არჩევნები გვიახლოვდება, ფაქტობრივად ერთ თვეში მაქსიმუმ უკვე არჩევნების დღეს დადგება ასოციაციის თავმჯდომარის, თქვენი როგორც ერთ-ერთი ღირსეული კანდიდატის, ესე რომ ვთქვათ, დაპირება, უხეშად რომ ვთქვათ, რა არის, რის შეცვლას აპირებთ აღნიშნულ უწყებაში, რა მიმართულებით აპირებთ აქცენტების დასმას და როგორია თქვენი გეგმები არჩევის შემთხვევაში? პირველისად აღვნიშნავ, რომ ყველა ჩვენი კოლეგა ღირსეულია, ყველა კონკურენტი ღირსეულია და ჩვენ ამას ამარჩევნებს ნამდვილად დემოკრატიულად და ნამდვილად მაღალი პატივისცემით ჩავატარებთ. ამაში მე დარწმუნებული ვარ, ეს ერთი. შემდეგ იმას აღვნიშნავდი, რომ ჩვენ ნამდვილად გავაგრძელებთ ჩვენი ინსტიტუციონალური გაძლიერების კურსს. ჩვენ მართალია მოგვიხდა ბრძოლა და დიდი რესურსის დახარჯვა ამ ბრძოლასთან დაკავშირებით, იგივე საერთაშორისო ასპარეზზე, იგივე ქვეყნის შიგნით სხვადასხვა წინააღმდეგობების გადალახვა, ეს ეტაპი გადალახულია. ჩვენ გვაქვს ახლა უკვე უფრო მეტად გაძლიერების, ინსტიტუციონალურად უფრო მეტად შენების პერიოდი. ჩვენ ამას გავაგრძელებთ და გავაძლიერებთ. ჩვენ ძალიან ბევრს ვფიქრობთ, როგორც გითხარით, ადვოკატის უმაღლეს სკოლაზე ეს პილოტური რეჟიმი უკვე ფუნქციონირებს. ჩვენ მივცემთ ადვოკატებს შესაძლებლობას მოახდინონ ნებაყოფლობით ვიწრო სპეციალიზაციით მათი საქმიანობის გაღრმავება. მაგალითად, თუ დღეს გვაქვს ჩვენ სისხლისა და სამოქალაქო სამართლის სპეციალობა, ძალიან ზოგადი ხასიათის სპეციალიზაცია აიგა. ჩვენ მივცემთ ადვოკატებს შესაძლებლობას განსაკუთრებით ახალ შემომსვლელებს, ახალგაზრდა, ახალბედა ადვოკატებს იმის შესაძლებლობას, რომ კონკრეტული სამართლის დარგის მიმართულებით გაიღრმავონ თავიანთი ცოდნა. მაგალითად, ეს იქნება ნაფიც საჯულთა სასამართლო სისხლის სამართალწარმოების შემთხვევაში, ან და თეთრი საყელოს დანაშაული, თუ ეს იქნება სადაზღვეო სამართალი, ეს იქნება კომერციული მიმართულებით რა იგეგმება? მე ამ საკითხზე მინდოდა მესაუბრა თქვენთან. აქ არის ხარვეზები, ჩვენ ვიცით, ჩვენს ქვეყანაში ვიწრო სპეციალიზაციის, თუნდაც მოსამართლების და ადვოკატების დეფიციტზე საუბრობენ. სწორედ ამას ეხმიანება ჩვენი რეფორმა, რომელსაც ჩვენ მომავალში განახორციელებთ, რომ ნებაყოფლობით თუ ადვოკატს ამის სურვილი ექნება, ის მიიღებს უფრო გაღრმავებულ ცოდნას, პრაქტიკულ ნუნარჩვევებს, რათა მაგალითად ის წარმოადგენდეს კლიენტებს ისეთ სპეციფიურ სამართლის დარგებში, როგორიც გითხარით, არის სადაზღვეო სამართალი, სამედიცინო სამართალი, ინტელექტუალური საკუთრების დაცვის სამართალი, ინტერნეტ სამართალი. დღეს ეხლა უკვე თანამედროვე მსოფლიოში სამართლის ახალი დარგები ჩდება, ვითარდება. ჩვენ მივცემთ ამას შესაძლებლობას ჩვენ ადვოკატებს, რომ გაიღრმავონ და უკეთესი
უკეთესი პოზიციონირება განახორციელონ, უკეთესი, ასე ვთქვათ, რეკლამირება დავარქვათ თუ გინდათ საზოგადოებაში, რომ ისინი არიან ძალიან სპეციფიურ დარგში, ძალიან სპეციფიურ სფეროში, კარგად მომზადებული და სათანადოდ აღჭურვილი, უნარჩვევით აღჭურვილი პროფესიონალები. ამითი, რა თქმა უნდა, შევუწყობთ როგორც სამართლებრივი ბაზრის, იურიდიული ბაზრის განვითარებას, ასე საზოგადოების და ჩვენი მომხმარებლის ინტერესების უკეთ დაცვას. ბატონ დავით, მინდა ვისარგებლო აუცილებლად შემთხვევით და თქვენთანაც ვისაუბრო აღნიშნულ საკითხზე, რაც შეეხება ზოგადად ხარვეზებს, რომელიც ქვეყანაში და გამოწვევებს, უпроსწორად ასე უпроსწორი ფორმულირება იქნება, გამოწვევებს, რომლის წინაშეც საქართველოს სამართლებრივი გარემო დგას და საქართველოს მართლმსაჯულება დგას. ეს იქნება სასამართლო, ეს იქნება რეფორმები, რომელიც ამ მიმართულებით ხორციელდება და კიდევ არაერთი საკითხი, რომელიც თქვენ დარწმუნებული ვარ ჩემზე უკეთ იცით. რა შეგიძლიათ გითხრათ აღნიშნულ საკითხზე, აი რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ დღესდღეობით? მართლმსაჯულების სისტემის რეფორმირება ეს არის გარკვეულად ჩვენი ქვეყნის ახილევსის ქუსლი. ჩვენ რეალურად ამ მიმართულებით ყველაზე მეტი ხარვეზი გვაქვს ალბათ და ეს თვითონ სისტემა არის რთული. პოლიტიკური ნება არ არსებობს თუ აღსრულება ჭირს ბატონო? აქ მარტო პოლიტიკური ნების მომენტი არ არის. ხა მოგიხსენებათ პოლიტიკური ნება თუ რაიმე სახის გავლენა ყოველთვის იქნება და ყველა ქვეყანაში არსებობს. ამის შესაძლებლობა რომ მართლმსაჯულებას ეს დაემუქროს. მაგრამ აქ მთავარია თუ როგორ პასუხობს ამ გამოწვევებს თავად იურიდიული პროფესია. როგორ პასუხობს ამას თავად იურიდიული საზოგადოება. დღეს ჩვენი მართლმსაჯულების ყველაზე დიდ პრობლემას საზოგადოებრივი ნდობის დეფიციტი წარმოადგენს ამ სისტემის მიმართ. თქვენ რა გონიათ, რომ თქვენ დღეს კარგი გადაწყვეტილებები არ გამოდის სასამართლო სისტემაში, გამოდის, რა თქმა უნდა. ჩვენთან არიან კვალიფიციური მოსამართლეებიც, რა თქმა უნდა არიან, მაგრამ საზოგადოებრივი ნდობა მაინც დაბალია სისტემის მიმართ. რა გამოსავალია ამ შემთხვევაში? სწორედ ავხედავთ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან როლს ადვოკატურის და იურიდიული პროფესიის, რადგანაც სწორედ ადვოკატურამ და იურიდიულმა პროფესიამ უნდა, ასე ვთქვათ, კარგი გაგებით სამჭედლო უნდა გახდეს სასამართლო სისტემაში მაღალი რეპუტაციის იურისტების მიდინების და მაღალი რეპუტაციის იურისტების შევსების. მთავარი მარტო ის არ არის, რომ სწორი და კარგი გადაწყვეტილება გამოდიოდეს, არამედ იყოს ნდობა, რომ ეს გადაწყვეტილება გამოაქვს ისეთი იურისტებს, რომლებიც სარგებლობენ მაღალი რეპუტაციით საზოგადოებაში, რომელსაც აქვს საზოგადოებრივი ნდობა. სწორედ ამაშია ადვოკატურის როლი. და აქვე მინდა დავძინო, რა თქმა უნდა, პოლიტიკოსების, საკანონმდებლო ორგანოს როლი, რა თქმა უნდა, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს როლი, რომელმაც ძალიან სწორად უნდა მოახდინოს ქვეყნის მთავარი სასამართლო ორგანოს, საკასაციო სასამართლოს ფორმირება. საკონსტიტუციო ცვლილებების შემდეგ ეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოსა და პარლამენტის პრეროგატივაა უკვე და სწორედ ქვეყნის უზენაესმა სასამართლომ, საკასაციო ინსტანციამ უნდა მოახდინოს ერთგვაროვანი პრაქტიკის დანერგვით, სწორი სამართლებრივი პრაქტიკის განვითარებით ამ ნდობის უკან დაბრუნება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და საკმაოდ საინტერესო პასუხები და მოსაზრებები შემოგთავაზეთ არაერთ მნიშვნელოვან საკითხზე. ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ მოგვეცევა საშუალება აღნიშნული არჩევნების დასრულების შემდეგ თუნდაც ვისაუბროთ სხვადასხვა აქტუალურ თემებზე. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარის არჩევნები 2017 წლის 9 დეკემბერს გაიმართება. თავმჯდომარის ასოციაციის წევრთაგან ასოციაციის საერთო კრება 4 წლის ვადით აირჩევს. წარმატებები, მადლობა ელენე ჩომახიძეს, საინტერესო, ტრადიციულად რაც უკვე საინტერესო რუბრიკისთვის. პანმოკლე პაუზა და GVP-ის ახალი ყოველ შემთხვევაში სოციალური კამპანია დაზოგე წყალი. ჩვენი ძველი კოლეგები და პარტნიორები გვერდებიან ძალიან საინტერესო წარმომადგენლობით სტუდიაში. სულ მალე რამდენიმე წუთში კვლავ ეთერში ვართ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. Georgian Water and Power-მა გუშინ სოციალური კამპანია დაზოგე წყალი გაუფრთხილდი გარემოს ოფიციალურად გახსნა. ამ ეტაპზე კამპანიის ფარგლებში Georgian Water and Power-მა ვაგე საბურთალოს ყველა სკოლაში ჩაატარა საგანმანათლებლო ტრენინგი, ხოლო მომდევნო 1 თვის განმავლობაში შემდეგი ეტაპისთვის შერჩეული სკოლების მოსწავლეები უკვე საინფორმაციო კამპანიაში ჩაერთვებიან. ჩვენი სტუმრები გახლავთ სოფო ნატროშვილი, GVP-ის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი, რუსკა ქარქაშაძე, მსახიობი და გიორგი კეკელიძე, საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორი, თუმცა უფრო წინ უნდა მეთქვა მწერალი და ამისთვის ბოდის გიხდი გიორგი. წყლის მომხმარებელი. და ხო, ყველაზე მთავარი. წყლის მზოგველი. მოგესალმებით, მადლობა. მოდი მაშინ ამ კითხვით ესე განსხვავებული პროფესიული მიმართულებების ადამიანები რამ შეკარათ ერთად ამ კითხვით დავიწყოთ. დილა მშვიდობისა. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა ეთერში მოწვევისთვის. Georgian Water and Power-მა გუშინ სოციალური კამპანია დაიწყო. კამპანიის გახსნა ჰქონდა ახალ მზიურში და მნიშვნელოვანი არის, რომ ამ კამპანიით ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან ორ სოციალურ თემას ვაერთიანებთ, რაც არის ბუნებრივი რესურსის, უძვირფასესი ბუნებრივი რესურსის წყლის დაზოგვა და გარემოზე ზრუნვა. ამ ეტაპზეც ჩვენ კამპანიის ფარგლებში აქტიური მონაწილეები გვყავს სკოლის მოწაფეები, მოზარდი თაობის წარმომადგენლები, სწორედ იმ თაობის წარმომადგენლები, რომელსაც ასევე წარმოადგენს რუსკა ქარქაშაძე, სწორედ ამიტომ ის გახდა ჩვენი კამპანიის სახე, კი, ახალი თაობის მსახიობი და დიდი მადლობა მას ამისთვის. რუსკამ ისევე როგორც მისმა თანატოლებმა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ვაკე საბურთალოს რაიონის სკოლებმა გაიარეს საგანმანათლებლო ტრეინინგები და ისინი მომდევნო 1 თვის განმავლობაში ჩვენს აქტივობებში ჩაერთვებიან კამპანიის აქტივობებში. ჩვენ გვჯერა რომ სწორედ ასეთი ტიპის აქტივობები და არაფორმალური განათლებით ხელშეუწყობთ მათი უკეთესი მოქალაქეებად ჩამოყალიბებას, უფრო უკეთესი ვიდრე ჩვენ დღეს ვართ მსოფლიო მოქალაქეებად და ამავდროულად ჩვენ ყველა გავიაზრებთ იმ პასუხისმგებლობას მათთან ერთად, რომ ჩვენ ყველანი ვართ გარემოს ნაწილი და მუდამ ზემოქმედებთ გარემოზე. წყალი მართლაც რომ უძვირფასესი პროდუქტია და ჩვენ Georgian Water and Power-ში ყველა თანამშრომელი, მათ შორის მეც ვაანალიზებთ და ორმაგად ვიზიარებთ იმ პასუხისმგებლობას, რასაც გვია ამ უძვირფასესი ბუნებრივი რესურსის გაფრთხილება, დაზოგვა, ვინაიდან ჩვენ ძალიან კარგად ვიცით თუ რა ენერგია, რამდენი ადამიანი რესურსით გასა იმის უკან, რომ ეს ბუნებრივი რესურსი გახდეს სასმელი წყალი და მივიდეს ყველა ოჯახამდე, როგორც თქვენ აღნიშნეთ. თქვენ აირჩეთ მოსწავლეები იმისათვის, რომ ეს კამპანია ჩატარებულიყო. რატომ და რა ფორმით ჩაერთვებიან მოსწავლეები? გასაგებია რომ მომავალი თაობა არის, მაგრამ მათთან ალბათ შერჩევა იმ სტრატეგიის, როგორ შეიძლებოდა ეს კამპანია ყოფილიყო წარმართული, კიდევ უფრო საინტერესო არის. რა ფორმით იქნება სკოლის მოსწავლეების ჩართვა? კი ბატონო. მართლაც რომ სკოლის მოწაფეებმა ძალიან დიდი ჩართულობა და мотиваცია გამოხატეს ამ კამპანიაში მონაწილეობისთვის. დღეს მათ უკვე გაიარეს საგანმანათლებლო ტრეინინგები და ვფიქრობ რომ ამ ეტაპზე მათ უკვე ძალიან კარგად იციან თუ როგორ უნდა გაუფრთხილდნენ ბუნებრივ რესურსს, როგორ უნდა დაზოგონ წყალი, ასევე როგორც ჩვენ აღნიშნეთ, იქნება სხვადასხვა აქტივობები, ისინი თავად ჩაატარებენ სოციალურ და PR კამპანიებს, გააცნობენ თავიანთ თანატოლებს, როგორც სკოლაში, ასევე თავიანთ უბანში, ჩაატარებენ სხვადასხვა რა თქმა უნდა წრეებში, ასევე გავრცელებენ ინფორმაციას ოჯახში და აი ამის შესახებ ვფიქრობ, რუსკაც გვეტყვის. რა ტიპის ტრეინინგი, ანუ რა გაიარა და რეალურად ამ ტრეინინგის მერე პირადად ჩვენთვის რა შეიცვალა? ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ, პირველ რიგში როგორ დავზოგოთ წყალი და რა ხელმძღვანელობა აქვს წყალს გარემოსთვის. ესეთი კონკრეტული მაგალითებიც ვისწავლეთ და პირადად მე უფრო დავაფასე წყალი და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის Georgian Water and Power. რაში გამოიხატება დაზოგვა ადრე ამ თემაზე როცა ვსაუბრობთ, აღნიშნეთ რომ მაინც უნდა დაიბანოთ, ეს არ ნიშნავს რომ უნდა დაიბანოთ, მაგრამ რაში გამოიხატება წყლის დაზოგვა? ძალიან ბევრი ხერხი არსებობს, მაგალითად, როდესაც გარეთ წვიმს, ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია რაღაც ცარიელი, ქოთანი ან ბიდონები ავოსოთ და შემდეგ იმ წვიმის წყლით მოვწყათ მცენარეები და ამითი სასმელი წყალი დავზოგოთ. ამ მცენარეებისთვისაც ბევრად სასარგებლოა და კიდევ ბევრი მას შემდეგ რაც ამ კამპანიაში ჩაერთე და
კომპანიის მენეჯმენტთან ამ ტრეინინგებს ეზიარე. შენ დარწმუნდი, რომ არ იცნობდით εμას განათლება რეალურად აქ ნაკლებობა თითეული ჩვენთაგანისთვის, ანუ ეს აი რა მოხდა მერე, ანუ მოგიწია მეგობრებთან ამ რა თქმა უნდა, მეგობრებმაც განვიხილე, ძალიან საინტერესო ტრეინინგები იყო, ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ და ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. მივხვდი რომ რაღაცები არ ვიცოდი, ის არ ვიცოდი რომ ეს მარტივად რომ მოდის ოკანში წყალი, ამის უკან ძალიან ბევრი ადამიანი დგას და იდეაში ძალიან ხანგრძლივი პროცესია, ჯერ წყლის მოპოვება, მერე მისი დამუშავება და ძალიან დიდ რესურსებს მოითხოვს და უფრო დავაფასე ის ადამიანები. ვიდრე ვიდეოებით გვესალმებიან ხოლმე, მოკითხვა ყველა საქმიანი დილის სტუდიიდან. ამავდროულად თუ შეიძლება დავამატებ, რომ პირველივე დღეს ჩვენ გახსნაზე ძალიან ბევრი მხარდამჭერი შემოგვიერთდა. ნახეთ, ახლა გადაფარვები ნამდვილად სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, ცნობადი სახეები, კი. ვისარგებლებ შემთხვევით და ჩვენთან ეთერში არის მწერალი გიორგი კეკელიძე, რომელიც ამავე დროს ჩვენი კამპანიის მხარდამჭერია. ეროვნული ბიბლიოთეკის როლი რა იყო ამ ყველაფერში? ბიბლიოთეკას უამრავი როლი არ ქონია მე ამ შემთხვევაში, როგორც მწერალი, როგორც ადამიანი. ეს დილიდან პროგრამაში ხარ გიორგი, დილამშვიდობის. დილამშვიდობისა მოგესალმებით. დიდი ამბავი გააკეთა, ძალიან დიდი ამბავი გააკეთა. კიდევ ერთხელ ვიტყვი, 8 საათზე ვიტყვი დილით და ეხლაც ვიტყვი კიდევ რომ გიორგიმ შეძლო უნიკალური რამ გარდა იმისა, რომ გვაქვს წიგნების მუზეუმი, ძალიან რთულია საჯარო და კერძო სექტორის სინერგია და პლუს ზემოდან საელჩოების ესეთი აქტიურობა და ჩართულობა, 3 გამოკვეთილი საელჩო ამერიკის შეერთებული შტატების, პოლონეთის და იტალიის იყო ჩართული, დავით ვეჟუაშვილის განათლების ფონდი, სხვა ბიზნესებიც აქტიურობენ, მაგრამ აი ამას ყველაფერს და არაჩვეულებრივ ინფრასტრუქტურას, რომლის გახსნაზეც პარასკევს ვიყავი და მადლობა ყველას და უპირველეს ყოვლისა გარდა მისი წარდგენისა მწერალი გიორგი კეკელიძე, იგი გახლავთ ჩვენი ბიბლიოთეკის დირექტორი. მადლობა გიორგი. დიდი მადლობა პირიქით თქვენას ჩართულობისთვის აი ამ საქმეებში, რაც შეეხება აი ამ თქვათ ინიციატივას, მე მინდა გითხრათ ყოველად სერიოზულად, რომ მთელი თქვათ აი ჩემი ბავშვობის განმავლობაში ძალიან ხშირად მესმოდა ხოლმე ესეთი ფრაზა, რომ მაინც წყალს მიაქვს ეს ქვეყანა, თუმცა წყალწაღებული სიტყვა ქართულში არ არის მთლად კარგი სინონიმი და რატომ უნდა მოუფრთხილდეთ მას, რატომ უნდა იყოს მაგალითად რაღაც ტიპის გადასახადთან ეს დაკავშირებული, ან საერთოდ რატომ უნდა გულისხმობდეს რამე მენეჯმენტს. და მათი აზრით, თქვათ ამ ადამიანების აზრით, რაღაც ინერციის გამო ალბათ ამ ყველაფერში სიმართლე იყო, მიუხედავად იმისა, რომ აი ამ ბევრი, თქვათ, წყლის მიუხედავად, ყოველთვის ქონდა ჩვენ პრობლემები, ხო, ამ ტიპის ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ჩვენ გაგვიჩნდა ერთგვარი განცდა, რომ ის, რაც არის ბევრი, უნდა მოვიხმაროთ უყაირათოდ, უნდა მოვიხმაროთ ყოველგვარი, თქვათ, გაანგარიშების გარეშე, იმიტომ რომ ეს ყოველთვის ასე იქნება. მე როდესაც წავიკითხე, თქვათ, აი ეს კვლევები, რომელიც მოგვაწოდეს, ან ადვილადვე მივხვდი, მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის ქონდა ეჭვი, რომ რაღაცა უფასო ტიპის მოცემულობები, რასაც ჩვენ ვეძახით ხოლმე, აი ამ გვარი გაანგარიშების გარეშე ბუნებაში არ არსებობს და თუ არსებობს, რადიკალურად შემცირდება. ამდენად ვიცი, 100 მl წყალი ზოგადად, თქვათ, აი ამ პროცენტული მოცემულობიდან სულ რაღაც 1% არის დანარჩენ წყალთან მიმართებაში და შესაბამისად მისი არაშესაბამისი მოხმარების გამო მისი, თქვათ, აი ეს მოცულობა ნელ-ნელა მცირდება და საბოლოო ჯამში ისეთი, თქვათ, აი უხწყლიანი ქვეყანაც კი, როგორც საქართველო არის, შეიძლება დარჩეს ამ შემთხვევაში აი ამ სიკეთის გარეშე. კი ბატონო, და აქედან გამომდინარე ბუნებრივი არის, რომ ყველა ჩვენგანის ჩართულობა, მოწოდება, მითითება ადამიანებისთვის, რომ წყალი არის ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი, გადამწყვეტი რესურსი, მაგრამ მისი თვისობრივ მნიშვნელობაზე აქ საუბარი არ არის, ყველა ჩვენგანმა ვიცით და გულისხმობ აი ამ აზრით, თქვათ, მნიშვნელოვანი. მე მგონია, რომ სასარგებლო უნდა იყოს და აქედან გამომდინარე შევუერთდი ამ ინიციატივას და ეროვნულ ბიბლიოთეკაში, როდესაც თანამშრომელი, თქვათ, აი დატოვებს ონკანს, თქვათ, მოშრებულს და იტყვის, რომ აი წყალი მაინც სულ არის და რა პრობლემა ჩვენ დავაწესებთ სპეციალურ საყვედურს. აფონიას სურათი შეგვიძლია გამოუკრათ, ეს ციტატა რო აქვს, 1 წვეთი წყალი თვეში რამდენ ტონას. კი, სხვა შორის გუშინ არის უტამაც
თქვა გახსნაზე რომ ყოველთვის აი წყლის ხარჯვა ასოცირდებოდა სხვა რაღაცეებთან, სხვა ტიპის დისკომფორტებთან, აი მაგალითად მარლა შემოაკრავდი თქვა თომ კანს და ეს წყალი კი წვეთავდა ისევ, მაგრამ ხმაური აღარ ქონდა და ეს ხმაური უფრო პრობლემა იყო ხოლმე, ვიდრე თქვა ამ შემთხვევაში წყლის ხარჯვა და რაღაცნაირად ჩვენ უნდა მივხვდეთ რომ აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მოცემულობა. ესეთი ტიპის კამპანიები რამდენად ეფექტური არის ამ ფონიდან, რაც დღეს გვაქვს? იცით რა, პირველ რიგში საგანმანათლებლო თვალსაზრისით მე ვფიქრობ, რომ სამიზნეს ჯგუფი არის ძალიან სწორად არჩეული, იმიტომ რომ რაღაც ტიპის ადამიანებს ალბათ ძალიან მძაფრად აქვს უკვე გამსჯარის ყველაფერი, რომ მართლა წყალს მიაქვს ეს ქვეყანა და ჩვენ არ გვესაჭიროება ვთქვათ მისი ერთგვარი მენეჯმენტი, მაგრამ აი რუსკას თაობაში და სხვა ცოტა უფრო შეიძლება ოდნავ დიდი ასაკის ადამიანებში ამგვარ საინფორმაციო ვთქვათ შეტევას აქვს ძალიან კარგი შედეგი, იმიტომ რომ უბრალოდ სულ მცირე ინფორმირებული მაინც არის და ამის მერე მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს თაობა გაცილებით კეთილს ინდისერე, ვიდრე ჩემი იყო და ამ ინფორმირებულებას შესაბამისად. ხო, ეს თაობა რუსკა რა გამოიყენებს. ანუ შენი თაობის წარმომადგენლები მიღმა იმ ადამიანებისა, ვიზეთ სოფო საუბრობ და მრავლად არიან, ხო, უკვე თამოყრილი. კი, ჩვენ ანუ ამ თემას ბევრად ჯანსაღად უყურებთ, ესე მგონია და უფრო ვაანალიზებთ. ხო, დაახლოებით ეგრე კი, ანუ ხვდებით ზუსტად იმ პრობლემას, რის წინაშეც ვდგავართ, რომ ესე წყალი ესე უაზროდ არ უნდა გამოვიყენოთ და ძალიან მიხარია, რომ ესე ხვდებით ყველაფერს. სოფო საუბრის ბოლოს ხედავ რა დღეს ჩამაგდე. ჩვენ უფრო მაგრად გვესმის რომ ვიდრეში. კი. თან ახლა რუსკა დაახლოებით 400 ბავშვის მოზარდი თაობის წარმომადგენლის სახელით გელაპარაკებთ, იმიტომ რომ ამ კამპანიის ფარგლებში მასთან ერთად გაერთიანებულია ვაკე საბურთალოს რაიონის სკოლის მოწაფეები და მათ მართლაც გააზრებული აქვთ, თუ რაოდენ მნიშვნელოვანი არის ის ბუნებრივი რესურსი, რითაც ჩვენ საქართველოში მართლაც განებივრებული ვართ, მაგრამ ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ რაც მეტ წყალს ვხარჯავთ, მით უფრო მეტს კი ვაბინძურებთ და ვუბრუნებთ გარემოს და ამ შემთხვევაში იგი გარემოსთვის და ჩვენთვის უვარგისი ხდება. ამიტომ მოდით ყველა გავერთიანდეთ ამ კამპანიის ფარგლებში, გავუფრთხილდეთ გარემოს, დავზოგოთ წყალი. ჩვენ ყველანი ვუფრთხილდებით. აი რუსკა ჯობია. რუსკა უნდა ჯობდეს. რუსკა უნდა ჯობდეს, თან სწორადაც მეპაექრება, მაგრამ აქ წესით არის მადლობა GVP-ს ამ ყველაფრის შემდეგ, რომ მთელი 400 ადამიანის, ასე ვთქვათ, ემოცია დამეღვარა მე ვეცდები, რომ ხშირად უმასპინძლო GVP-ის წარმომადგენლებსაც ყოველთვის მოხარული ვიქნები. ნებისმიერ ამპლუაში, რასაც კი ბრძანებს გიორგი კეკელიძე განიხილოს ეს სტუდია როგორც საკუთარი. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის და დიდი მადლობა რუსკა ქარქაშაძეს მოსვლისთვის და გაცნობისთვის და ესეთი საინტერესო დამზღოლისთვის სოფო ნატროშვილი ხოსუჩვენია. კომპანია GVP და მისი საინფორმაციო მიმართულების ხელმძღვანელი. მადლობა თქვენ და ეხლა გადავდივართ კიდევ ერთ ჩართვაზე, რომელიც არც მეტი არც ნაკლები ექსპო ჯორჯიადან არის. სოფლის მეურნეობაში ვინაცვლებთ კვების მრეწველობის გადამამუშავებელი და შემფუთველი ტექნოლოგიების მე-17 საერთაშორისო გამოფენა იხსნება ამ წუთებში. საგამოფენო სტენდებზე 16 ქვეყნის 100-მდე კომპანია იღებს მონაწილეობას. ექსპო ჯორჯიადან კი თათია ჩაფიჩაძე გვერდება ახლა. თათია, რა ტიპის პროდუქცია წარმოდგენილი და ადგილობრივი ფერმერები თუ ესწრებიან გამოფენას, ისიც განსაკუთრებით საინტერესოა. მშვიდობის ანა, წარმოდგენილი პროდუქცია საკმაოდ მრავალფეროვანია. აქ შეხვდებით როგორც სასოფლო-სამეურნეო ტექნიკას, მანქანა დანადგარებს, სარწყავს სისტემებს, სათესლე და სანერგე მასალებს, ისევე საკონსულტაციო მომსახურებას და თანამედროვე ტექნოლოგიებს. ეს შეეხება მონაწილეებს დღევანდელ გამოფენაში მონაწილეობას იღებს 2300-ზე მეტი ადგილობრივი ფერმერი, რომელსაც საშუალება აქვთ 16 ქვეყნის 100-ზე მეტ კომპანიის წარმომადგენელთან ისაუბრონ სამომავლო თანამშრომლობის შესახებ და ინიციატივებით უფრო დეტალებზე უკვე საუბარს განვაგრძობთ აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამის ხელმძღვანელთან აკაკი ჩხაიძესთან და ასევე ექსპო ჯორჯიას პიარისა და მარკეტინგის ხელმძღვანელთან თინა ლაღიძესთან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. აკაკი, თქვენთან გადმოვალ პირველი კითხვით, რამდენად მნიშვნელოვანია დღევანდელი გამოფენა, რისი საშუალება ეძლევათ კომპანიის წარმომადგენლებს და როგორც ვიცით, თქვენ უკვე რამდენჯერმე იღებდით მონაწილეობას და როგორია შედეგები?
მოგესალმებით, მე ვარ პროექტის კონსულტანტი მარკეტინგის განხრით. აგროწარმოების ხელშეწყობის პროექტი, პროგრამა ხორციელდება სოფლის მეურნეობის მოდერნიზაციის, ბაზართან ცდომისა და მოქნილობის პროექტის ფარგლებში, რომელიც არის საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ ინიცირებული და მის ადმინისტრირებას მართვას ახდენს პროექტების მართვის სააგენტო. საერთაშორისო ორგანიზაციების დაფინანსებით ხდება ამ პროექტის განხორციელება. ეს არის სოფლის მეურნეობის განვითარების საერთაშორისო ფონდი და გლობალური გარემოს დაცვის ფონდი. მიზანი არის ამ პროექტის, რომ ხელი შეუწყოს ადგილობრივი სოფლის მეურნეობის წარმოებას. ორი კომპონენტისაგან შედგება. პირველი კომპონენტი მიმართული არის პირველადი წარმოების განვითარებაზე, ხოლო მეორე კომპონენტი მიმართულია, მიზანი არის მეორე კომპონენტის, რომ განვითარდეს გადამამუშავებელი მრეწველობა, გადამამუშავებელი ინფრასტრუქტურა. ეს ორივე კომპონენტი ურთიერთკავშირშია და ნებისმიერი მათგანის განვითარება, რა თქმა უნდა, სტიმულს აძლევს მეორე კომპონენტის განვითარებას. გვაქვს რაიმე შედეგები უკვე წინა გამოფენებში? რა თქმა უნდა, შედეგებზე შეგვიძლია ეხლავე ვისაუბროთ. აი თქვენ ხედავთ სტენდზე დღეს პავილიონში წარმოდგენილი არის პროექტის წარმატებული მონაწილეები სხვა დარგებიდან, სხვა რეგიონებიდან. ეს არის თაფლის წარმოება, ვაშლის წარმოება, დაფნის წარმოება, რეგიონალური გადანაწილებაც საკმაოდ ისეთია ფართო. აჭარიდან ყავს პროექტის მონაწილეები, შიდა ქართლი, ახალციხე და სხვადასხვა რეგიონები. მათთვის ეს არის შანსი, რომ გააუმჯობესონ ბაზართან წვდომა, გაზარდონ მოსავლიანობა და ჰქონდეთ შესაძლებლობა მიიღონ უფრო მეტი შემოსავალი მათი გაუმჯობესებული საქმიანობიდან. ეს გამოფენაც იძლევა ასევე იმ შესაძლებლობას, რომ მათ უფრო მეტი კონტაქტი, საქმიანი კონტაქტი დააფარონ პოტენციურ საქმიან პარტნიორებთან, რაც ხელს შეუწყობს მათი პროდუქციის უკეთ რეალიზებას. ძალიან დიდი მადლობა. მომდევნო კითხვა თინა, თქვენთან გადმოვალთ. წლევანდელ გამოფენაში მონაწილეობას იღებს, როგორც ვიცით, ბელორუსიის წარმომადგენლები, სხვაგან 9 კომპანია, კიდევ რომელი ქვეყნები იღებენ მონაწილეობას და რამდენად მრავალფეროვანია წელსარიალი? დიახ, ეს უკვე მე-17 გამოფენა არის, რომელიც გამოფენების ცენტრ ექსპო ჯორჯიაში ტარდება. წელს ესეთი ნაციონალური სტენდი არის ბელორუსიის წარმოდგენილი და ისინი წარმოადგენენ პროგრამას Made in Belarus. ეს არის 9 ძალიან მსხვილი მწარმოებელი კომპანია, ზოგი სახელმწიფო არის, ზოგი კერძო, რომლებიც დაწყებული საფერმერო საქმიანობიდან დამთავრებული დიდი საკონდიტრო ქარხნებით. მათ აქვს ძალიან ბევრი სექტორი წარმოდგენილი და ძალიან უხვად, იმიტომ რომ ისინი ამ ბაზარზე პოსტსაბჭოთა სივრცის განსაკუთრებით ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა არის. აგრეთვე წარმოდგენილია რამდენიმე სტენდით იტალია, პირველად იღებს წელს მონაწილეობას ლიხტენშტეინი და გამოფენაზე 16 ქვეყანაა წარმოდგენილი და 100-მდე კომპანია. სწორედ ეს არის ამ გამოფენის მიზანი, რომ ასე ვთქვათ, ინდუსტრიის განვითარებით, როგორც საქართველოში, ასევე მთლიანად კავკასიის რეგიონში შეუწყო ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას ხელი და მე მგონია, რომ 17 წლის განმავლობაში ჩვენ გვაქვს გარკვეული შედეგები. და როგორია სამომავლო გეგმები ამ მიმართულებით, თუ გაქვთ რაიმე კონკრეტული? სამომავლო გეგმები არის ის, რომ ვიმუშაოთ კიდევ უფრო მეტი სხვა ქვეყნებთან, ჩამოვიყვანოთ კიდევ უფრო მეტი მოწინავე ქვეყანა ამა თუ იმ სექტორში და როგორც წინა წლების განმავლობაში, ისევე აქ დავახვედროთ მეწარმეები, ფერმერები, საოჯახო ბიზნესის მწარმოებლები, რომ აქვე ადგილზე მოხდეს კიდევ უფრო მეტი კონტაქტი, კიდევ უფრო მეტი დაიგეგმოს, კიდევ უფრო მეტი პროექტი დაფინანსდეს და კიდევ უფრო გაძლიერდეს ეს სექტორი. ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს ვეთქვი, რომ წლევანდელი გამოფენა ექსპო ჯორჯიაში დღეს ზუსტად 11 საათისთვის გაიხსნება და ის მომდევნო 3 დღის განმავლობაში 22 ნოემბრის ჩათვლით გაგრძელდება. შვენივრად და წინვალედ გამოიყურება თათია ჩაფიცაძე, როგორც ყოველთვის. მადლობა ჩემო ძვირფასო, ესეთი კარგი ჩართვისთვის. მადლობა თქვენ სტუმრებს. რო არიშვენებენ და მაგრად მიხარია, რომ დილის მოუსვენრობას ასლანს გას თბილისში შემოვერთდა და ისეთ კამპანია შევბერო. მე ვატყობ სულ მალე ჩემს კოლეგებთან ერთად, რომლებსაც სულ მალე ასლანს გას თბილისის
მენეჯმენტის წარმომადგენლებსაც კოლეგებს დაუძახებ, ასე რომ შოთა დავიწყეთ. ასრანგას თბილისი მასშტაბური სოციალურ კამპანიას იწყებს მეტი უსაფრთხოებისთვის. რა უნდა ვიცოდეს იმისათვის, რომ ზამთრის პერიოდში გაზის ეკონომია გავაკეთოთ, რატომაა საშიში ღია კამერიანი გაზის გამათბობლების სახში მოხმარება, როგორ უნდა მოვიხმაროთ გაზი უსაფრთხოდ და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის შესახებ ჩვენი სტუმრები უფრო კომპეტენტურად ისაუბრებენ. გიგლა თამაზაშვილი, ტექნიკური დირექტორი და თამაზ ღვანიძე, ტექნიკური უზრუნველყოფის დეპარტამენტის უფროსი გახლავთ ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით ბატონებო და რა იქნება? დილამშვიდობის ბატონებო. დილამშვიდობის. აბა რა ხდება, რა კამპანია არის, რა დღეში ვართ, გავხურდეთ თქვენთან ერთად. მოგესალმებით. თბილისის მიგესალმები ყასტრაზგას თბილისის სახელით. ცნობილია რომ ჩვენ დავიწყეთ მეტად საჭირო კამპანია. ჩვენ თანაქალაქელები ალბათ შეამჩნევდნენ დილით ჩვენს მიერ გაცემულ ქვითარებზე აგრულ სპეციალურ ბანერებს, სადაც ვაცნობებთ, რომ დაიწყო კამპანია მეტი უსაფრთხოებისათვის. თქვენ დახვდებოდათ საკმაოდ ლამაზად დასურათებული ფლაიერია, სადაც არა მარტო სურათს უნდა მივაქციოთ ყურადღება, იქ წერია ამოუწურავი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ უნდა გავატაროთ უსაფრთხო და თბილი ზამთარი, იმისათვის რომ არ მოხდეს რაიმე ინციდენტი და ცუდად არ დამთავრდეს ჩვენი ყველაზე ძვირფასი ადამიანებისათვის, აღნიშნული შესახებ. ერთი მარახან ახსენეთ. რამდენად შეიძლება ამ გაუფრთხილებლობით, რას თქვენ ბრძანეთ, იყო შედეგები ფატალურიც კი. თუ არ მიყვებიან, არ მოისმენენ, არ მიყვებიან ამ ინსტრუქციებს, ფლაიერებს, რომელსაც ყასტრანგას თბილისი არიგებს, ეს თან ერთი დეტალია მარტო რეალურად ამ საერთო კამპანიაში. მოახსენეთ, ბატონო გიორგი, პირველი რაც არის, მე მინდა ამ აქციის ფარგლებში ზოგადად დავანონსო და ვთქვათ, რომ საჭირო მოსახლეობის სწორი ინფორმაცია. ანუ რა იწვევს ფატალური შედეგების დადგენას. ხშირად მედია საშუალებით ჟღერდება ეგეთი ფრაზები, რომ ბუნებრივი გაზის გაჟონვის შედეგად გარდაიცვალა ან მოიწამლა ადამიანები. იმისათვის რომ მოსახლეობამ სწორად აღიქვას ინფორმაციას, საჭირო მათ სწორად აუხსნათ, თუ რა იწვევს, რა ხდება ამ დროს. ბუნებრივი გაზით გაჟონვაში სწორედ მედიამ უნდა გააჟღეროს პირველ რიგში და სწორი ინფორმაცია მოსახლეობამ და მედიამ უნდა მიიტანოს. ფატალური შედეგების დადგენას ბატონო გიორგი იწვევს არა ბუნებრივი ბუნებრივი გაზის გაჟონვა, არამედ ეგრეთ წოდებული CO-ს, ანუ კარბონის მონოქსიდის გაჟონვა, რომელიც ბევრად უფრო საშიში ნივთიერება ვიდრე ბუნებრივი გაზი. ბუნებრივი გაზს აქვს უნი, მისი გაჟონვის შემთხვევაში აღქმა ადვილია და შესაბამისად პრევენციული ზომების მიღებაც უფრო ადვილია. რაც შეეხება CO-ს გაჟონვა, CO წარმოადგენს წვის პროდუქტს, რომელიც არის აბსოლუტურად უფერო, უსუნო და მისი აღქმა ძალიან ძნელია. შესაბამისად 1%-ის დაგროვება სათავეში, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, იწვევს მოწამვლის შედეგს, გარდაცვალებას. ამიტომ ძირითადად უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ მოსახლეობამდე მივიტანოს სწორად ინფორმაცია, რა არის საშიში, რას უნდა მივაქციოთ, ან რამ შეიძლება გამოიწვიოს CO-ს დაგროვება ჩვენ სათავსში, გარემოში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. ანუ ეს შეიძლება დიფერენცირებულად მოხდეს, შეიძლება არ იყოს სიტყვაზე გაზბუნებრივი აირის გაჟონვა და იყოს CO-ს გაჟონვა, თუ სიმბიოზში ხდება ეს. ბუნებრივია, სწორედ მაგის ახსნა მინდოდა, იმიტომ რომ CO წარმოადგენს წვის პროდუქტს, ან ბუნებრივი გამათბობლიდან ბუნებრივი გაზი არ იჟონება, უბრალოდ წვის პროდუქტია, როდესაც არასწორად დამონტაჟებული წყლის გამასხელებლები ან არასწორად დამონტაჟებული გამათბობლები გამოყოფენ ნივთიერებას, რომელიც შემდეგ იწვევს მოწამვლას ან როგორც ბატონო გიორგი ფატალურ შედეგების დადგომას. ამ ბუკლეტებს, რომელიც როგორც კი აღნიშნე, უკვე თქვათ მე მიღებული მაქვს, ამიტომ შესაძლებელი არის, რომ თავად მოსახლეობამ, ანუ დახმარების გარეშე, კვალიფიციური კადრების შესაბამისად ყასტრაზგას თბილისის წარმომადგენლებს აშენეთ, თავად შეამოწმონ, თავად აღმოფხვრა პრობლემა და თავი იგრძნონ დაცვლად. ანუ სახლში, ანუ თვით ხელმარჯვეოსტატების დახმარება და სწავლონ, გაიგონ მეტი, განათლდნენ. გასაგებია, ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ 2014 წლის 11 დადგენილებით საქართველოს პრემიერ-მინისტრის ადმეტად მოსახლეობა თავადაა პასუხისმგებელი სახლში და გაზის გაყვანილობის გამართულებას. მიუხედავად ამისა, ყასტრაზგას თბილისი სისტემატურად წინასწარ დადგენილი და გაწერილი გეგმის მიხედვით მუდმივად ახორციელებს აღნიშნული დანადგარების გამართულობას
თუ როგორ არის იგი დამონტაჟებული და ასევე ქსელის გამართულობას. ეს ყოველწლიურად წამდება სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე. ხომ ან დაზღვეული იმისგან რომ მე ხვალ რო შევცვალ გამართობელით ხვალვე მოხვათ და შემწვდ ანუ არავინ არ მოგმართეთ ზუსტად აღნიშნული PR კამპანია აღნიშნული კამპანია ზუსტად მაგას ემხრება თუ თქვენ შეცვლეთ გამართობელი შეგიძლიათ დარეკო ჩვენთან რომელიც ჩვენ აღნიშნული შესახებ ინფორმაცია დევს ჩვენ ვებგვერდზე ჩვენ Facebook-ზე აღნიშნულ ფლაიერებში დარეკო ჩვენთან მოვა ჩვენი თანამშრომელი 24 საათის ხასოსა 24 საათის განმავლობაში მოგემსახურებათ და მოგცემთ ჩემს უფრო დავამატებ კიდევაც შესაძლებელია ახალი ბინის შეძენვის ნაქირავი ბინის შეძენის შემთხვევაში იმისათვის რომ იყოთ დარწმუნებული იმისათვის რომ თქვენი ოჯახის წევრები იყვნენ უსაფრთხოდ იმისათვის რომ თქვენ ძვირფასი ადამიანები იყვნენ უსაფრთხოდ დაგვირეკოთ ჩვენ მოვალთ შევამოწმებთ მაქსიმალურად შევეცდებით რომ მოგცეთ რჩევა დარიგებები იმის შესახებ თუ როგორ არის დამონტაჟებული ან რა უნდა გავითვალისწინოთ მას შემდეგ რაც კი როდესაც თქვენ ამ ბინას ან შეიძენთ ან იქირავებთ და მაქსიმალურად მოგცემთ იმ რჩევებს რომელიც რაც შეეხება თქვენს უსაფრთხოებას რამდენად არის ბატონ თამას დარჩენილი დედაქალაქში ინფრასტრუქტურა აი ეს ძველი ეგრეთ წოდებული რისკის მატარებელი მე ვიცი რომ ყასტრანსკას სტატისტიკა აქვს იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ამდენი საუბარი მომხმარებლების გაუთვითცნობიერებლობაზე უადგილო იქნება კი ბატონო მივესალმები ტელემაყურებელს მე მოგახსენებთ საერთოდ ნებისმიერი დანადგარი მონტაჟდება ტექნიკური რეგლამენტების მოთხოვნათა გათვალისწინებით ის დანადგარები რომლებიც ჩვენი კომპანიის ვთქვათ მიღმა დამონტაჟდა ჩვენ არ ქონდა ინფორმაცია საკმაოდ ბევრია გეტყვით რომ დაახლოებით თვის განმავლობაში შეიძლება 3-დან 4,000-მდე ხელსაწყო ჩახსნას ყასრანსკას თბილისის თანამშრომლებმა შესაბამისად ეს არის ძირითადად საუბარი ღია წვის კამერის მქონე წყალგამაცხელებელი და გამოთბობელ ხელსაწყოებზე ძალიან მნიშვნელოვანია ბოდიში რა უხსნათ მოსახლეობას რა არის კი რა თქმა უნდა ზუსტად ამას ვაპირებ ღია წვის კამერის მქონე ხელსაწყოს თვითონ მუშაობის პრინციპიდან გამომდინარე წვის პროცესი ხდება სათავშივე ანუ ხელსაწყო გაზის წვისთვის საჭირო ჰაერს აიღებს სათავსოდან და ხშირ შემთხვევაში ნამწვია ერიც ანუ იგივე ნახშირჟანგი CO რჩება სათავში რაც პრაქტიკულად 1% უკვე ერთ წუთში სიკვდილს იწვევს თუ გარემოში დაგიგროვდათ თქვენ 1% 9% უკვე 30 წუთში იწვევს სიკვდილს შესაბამისად ნებისმიერი გაზის ხელსაწყოს დამონტაჟების შემთხვევაში მოსახლეობამ უნდა მიმართოს ყასრანსკას თბილის მომსახურება უფასოა თუნდაც ეს კონკრეტულად ბოდიში ერთამი 24 საათის განმავლობაში ან დღეღამის განმავლობაში ნებისმიერ დროს არის სრულად ეს რა თქმა უნდა 240 ასევე 114 ჩვენი საავაριო სამსახურის ცხელი ხაზი 24 საათის განმავლობაში ჩვენ მზად ვართ მოვიდეთ უფასოდ სრულიად უფასოდ შევამოწმოთ გაზგამანაწილებელი სისტემა სახში და მივცეთ რეკომენდაციები მოსახლეობას და თუნდაც აი რაღაც X კომპანიაში საკმაოდ მაღალ ხარისხიან შიდაწვის შემთხვევაში გამოთბილს ყიდულობ კომპანიამ თავაზობს მომსახურებას ასევე მასთან დაკავშირებით რომ თავად ამიმონტაჟებენ შემოწმენ და ასე შემდეგ ამ შემთხვევაში თქვენ რეკომენდაციას უწევთ რომ თქვენ უნდა იყოთ გადამამოწმებელი რა თქმა უნდა მე პირველ რიგში მინდა მოსახლეობას ვაცნობო რომ ნებისმიერი გაზის ხელსაწყო თავის საპასპორტო მონაცემებით გარკვეულ პირობებს საჭიროებს რომ დამონტაჟდეს შესაბამისად იგივე გაზღურა ჩვეულებრივი საყოფაცხოვრებო გაზღურა მასაც გააჩნია თავისი მონტაჟის პირობები სად უნდა იყოს რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს სათავსი უნდა იყოს ბუნებრივი ვენტილაცია მისი არასწორად გამოყენება უკვე ფაქტიურად ფატალურ შედეგებს იწვევს შესაბამისად ეს იქნება დახურულკამერიანი გამოთბობელი დახურულკამერიანი ქვაბი თუ გაზღურა ნებისმიერ შემთხვევაში კომპანიას უნდა მიმართონ და შესაბამის რეკომენდაციებს გაუწევთ. ვაუ და ეს არ არის სრული თემატიკა მე ვიცი ბატონ გიგლა რომ კამპანიის ნაწილი არის ბევრი სხვა მემართულება კიდე ძალიან ბევრი ბატონ გიორგი იმიტომ რომ სტატისტიკას თუ გავყვებით ახლა ჩვენ სტატისტიკა არ გვიხსენებია ძალიან სულ შედეგებს გვაუწყებს სტატისტიკა იმიტომ რომ დაახლოებით 80 ადამიანია გარდაცვლილი უკანასკნელი წლების განმავლობაში და 300-მდე მოწამლული და იცით რომ ძალიან რთული შედეგი გაუმართავი და გაუფრთხილებული ეს რამდენი წლის განმავლობაში ეს არის ბოლოს 3 წლის განმავლობაში და
წარმოიდგინეთ არა მარტო ფატალური შედეგებისა, ზოგადად CO2 მოწამლული ძალიან ძიმე შედეგები იწვევს შემდეგ მომავალში CO2 მოწამვლა. შესაბამისად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მოსახლეობა, თბილისის ქალაქის მოსახლეობა იყოს აბსოლუტურად მობილიზებული, აბსოლუტურად მეტი უსაფრთხოების ამ კამპანიას ეგრეთ დავარქვით, ქვია მეტი უსაფრთხოების თბილისელებისათვის, აბსოლუტურად მობილიზებული იმისთვის, რომ უსაფრთხოდ გავატაროთ ზამთარი, არა მარტო ზამთარი, მაგრამ ძირითადად უნდა ვიცოდეთ, რომ მსგავსი ფატალური ან მოწამული შედეგები ზამთარში ხდება ხოლმე, როდესაც ჩვენი სათავსო ის გარემო არის დაკეტილი სივრცე და გვაქვს დაკეტილი იმისათვის, რომ უფრო მაქსიმალურად მოვიხმართ დანადგარებს. კიდევ ერთხელ მინდა რომ ხაზი გავუსვა ბატონო გიორგი, რომ აი ამ სტატისტიკაში კიდევ არსებობს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სტატისტიკა, რომ ძირითადი რაოდენობა დაახლოებით 70% მოდის გაქირავებული ბინდებიდან. როდესაც ადამიანები ქირავობენ ბინას, მათ არ იციან როგორ არის დამონტაჟებული, არ აქცევენ ყურადღებას, ხოლო გამქირავებელი უქმნის მინიმალურ კომფორტს იმისთვის, რომ მას ჰქონდეს თბილი და წყალი. ბუნებრივი არ არის აინტერესები. კასტრალსგაზი ამავე აქციის ფარგლებში მანდაც უფასო. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად უფასოდ, ნებისმიერი ვინც კი დაარეკავს ჩვენი თანამშრომლები მივიდნენ, შეამოწმებენ და აუხსნიან თუ რამდენად უსაფრთხოა იქ ცხოვრება და არსებობა. გარდა ამისა, ახალი ბინების შეძენის შემთხვევაშიც კი, როდესაც ჩვენ შევიძენთ ბინას და დაგხვდება უკვე დამონტაჟებული, შეგვიძლია მოემსახუროთ, გავუწიოთ კონსულტაცია. გარდა ამისა, თუ კი არ იქნება დამონტაჟებული, მოგმართონ, ჩვენ თვითონვე ვურჩევთ, როგორ განათავსონ, სად დააყენონ, როგორი უფრო უსაფრთხო იქნება მათთვის და ასე შემდეგ. ძირითად პრინციპები ხო არ თქვათ, თუ დარჩა დრო მაინც. აი ეგ არის და თქვათ და დავიშალეთ. თორე დროები თქო, მაგრამ როგორ ვიშლებით, მაგასაც გეტყვით. ერთის მხრივ ის რომ ეს ვინაიდან რაც კამპანია და კამპანიური ხასიათი აქვს, ანუ დროით არის შეზღუდული, თუ მუდმივად შეუძლია და მუდმივად გაგრძელდება და მეორე ძირითადი ეს თქვათ გაიდლაინები ტოპ 3 სარისკო საქმე რაც არ უნდა იქნას. ძირითადი პრინციპები შეიძლება შემდეგი ფორმით ჩამოაყალიბოთ. ნებისმიერი გაზის ხელსაწყოს მონტაჟის შემთხვევაში წინასწარ კონსულტაციები გაიარონ კომპანიასთან, არ დატოვონ გაზის ხელსაწყოები, ანთებული გაზის ხელსაწყოები უმეთვალყურეოდ და შესაბამისად ხშირად გაანიავონ ფართი, რათა გამოიწყოს. რა თქმა უნდა, ანუ ნებისმიერ შემთხვევაში კომპანიის წარმომადგენელთა რეკომენდაციის გარეშე, შეარჩევენ გაზის ხელსაწყოებს და გააკეთონ აქცენტი ძირითადად დახურული წვის კამერის მქონე გაზის ხელსაწყოებს. დამატება გინდოდათ რაღაც. მე მინდა აუცილებლად კიდევ ერთხელ უთხრა ჩვენ თბილისელებს, რომ 114 საათის განმავლობაში ისინი აღჭურვებიან სპეციალური პლანშეტებით, სადაც ჩვენ გამოძახების შემთხვევაში უთითებთ მისამართს და მაქსიმალურ მოკლე დროში მიდიან. ნებისმიერი რაიმე მსგავსი სიტუაციის გაჩენის შემთხვევაში დაგვიკავშირდნენ ჩვენი თანამშრომლები მივა, მისცემს სატელეფონო კონსულტაციას, მისულამდე მისცემს გაუწევს სატელეფონო კონსულტაციას, მივა და მაქსიმალურად გაუწევს დახმარებას. ჩვენ ვემსახურებით 24 საათის განმავლობაში. ზაფხულშიც ასე იქნება. ოჯახის წევრებს საკუთარ სიცოცხლეს და შემდეგ ეხება საქმე, ამ შეუძლებელია, რომ ეს ყოველდღიურად ვიღაც ამოწმდეს, თუ არ იქნება ინიციატივა გამოჩენილი თავად უსაფრთხოებაზე არ იქნება ზრუნვა, მით უმეტეს შესაძლებლობა არსებობს, რომ არანაირ მიზეზი არსებობს, რომ რაღაცა სოციალური თქვათ პრობლემების გამო ვერ გადაამოწმოთ მსგავსი საკითხებს, სრულად უფასოდ არის შესაძლებელი, რომ საკუთარი სიცოცხლე ამ ნაწილში მაინც დავასრულოთ. სულ რამდენიმე წუთში ჩვენი საუბარი გიგლა თამაზაშვილთან და თამაზ ვანიძესთან. ბატონი გიგლა თამაზაშვილი გახლავთ ტექნიკური დირექტორი ყაზრანგაზ თბილისის, თამაზი ტექნიკური უზრუნველყოფის დეპარტამენტის უფროსია. გვადლობთ სტუმრობისთვის. სულ რამდენიმე წუთში იქნება ატვირთული ჩვენს ვებზე და ჩვენს Facebook გვერდზე. ეს არის მხოლოდ დასაწყისი იმ კომპანიისა, რასაც ჩვენ ვაპირებთ ბატონებთან ერთად, საიმისოთ, რომ მივიღოთ ის შედეგი. მე აუცილებლად დავინტერესდები ყაზრანგაზ თბილისში ბატონების სტუმრობის შემდეგ რა ფიდბექი მოყვა ამას და რეალურად მოყვა თუ არა გააქტიურება თქვენი ზარებისა 114-ის მიმართულებით და იმ უფასო სერვისის სარგებლობა, რასაც ყაზრანგაზ თბილისი გთავაზობთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ვეთამაშებით ბედს, მაშინ როცა ესეთი უმძიმესი სტატისტიკა გვაქვს მარტო ბოლო 3 წლის განმავლობაში. მაქსიმალურად მოვერიდოთ ამ ამბავს და შედარებით ისეთ ნოტაზე რო დავამთავრო, მე მოხარული ვარ, რომ შოთას ჩართვა ამ თემაში მოხდა. რატო ვარ მოხარული? იმიტომ კი არა, რომ აიმეთი გამორჩეული თემა არის. წლების წინ, ისე როგორც მე და თამაზე ვიყავით, ხო, გადაკვეთილი გამორჩეული საქმიანობით, შოთა დიღმელაშვილი ფინანსური გუნდის წარმომადგენელი
მართალია იყო კასტრაზგას თბილისი და ეხლა ხო წარმოგიდგენიათ ამ თემას ჩვენ როგორ ავწყებთ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა თქვენ ყურადღებისთვის და სულ მალე გვანცალაღიძე და ქალების ნარატივის შემოვარდება TV პირველი სტუდიაში. ჩვენ გავაცილებთ ახლა სტუმრებს და ხვალ დილის 8-ს რომ დააკვდება 5 წუთი ძალიან ბევრი ახალი თემით დაგიბრუნდებათ საქმიანი დილა. ხვალამდე, მადლობა.